დილომშვიდობისა დღეს 31 ოქტომბერია, ხუთშაბათი, ოქტომბრის ბოლო თბილი დღე და განთიადის ეთერიდან გიორგი მერებაშვილი და რუსლან გეჯოძე მოგესალმებით. საათნახევრის განმავლობაში ვეცდებით თქვენთვის სასიამოვნო განწყობის მოტანას. დილომშვიდობისა, მადლობა რომ ჩვენთან ერთად ხართ. ვიდრე გადაცემის ანონსს გაგაცნობდეთ და გეტყოდეთ იმის შესახებ თუ ვინ იქნებიან ჩვენი სტუმრები და რა თემებზე შეაჩერებენ თქვენს ყურადღებას. მოდი ერთად ვნახოთ საეკლესიო კალენდარი და გავიგოთ თუ ვის მოიხსენიებს დღეს 31 ოქტომბერს საქართველოს სამოციქულო მართლმადიდებელი ავტოკეფალური ეკლესია. დღეს ახალი სტილით 31 ოქტომბერს წმინდა მართლმადიდებელი სამოციქულო ეკლესია მოიხსენიებს წმინდა დიდებულსა და ყოვლადქებულ მოციქულსა და მახარებელ ლუკას, წმინდა მოწამე მარინის, ღირს იულიანე მეუდაბნოეს. დღევანდელი დღის მფარველი წმინდანების ლოცვით და მეოხებით უფალმა დაიცვას და დაიფაროს სრულიად საქართველო. ამინ. გილოცავთ დღევანდელ დღეს და მთელი გულით გისურვებთ მოხსენებული წმინდანების შემწეობასთან მფარველობას და რუსთან გადავიდეთ გადაცემის ანონსზე. თქვენთან შესახვედრად ემზადება თემქაზე მდებარე ბიჭუნთის ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის ხატის სახელობის ტაძრის წინამძღვარი დეკანოზი დავით კონჯარია. ის დღეს თქვენს ყურადღებას შეაჩერებს ქორწინების საიდუმლოზე და ნაადრევ ქორწინებაზე საუბრით. აზერტულ თამაშებზე დამოკიდებულთა რიცხვი კი კატასტროფულად იზრდება. ბოლო 4 თვის განმავლობაში ლუდომანია, იგივე აზერტულ თამაშებზე დამოკიდებულება 16 ადამიანისთვის სუიციდის მიზეზი გახდა. საგანგაშოა ლუდომანიის პრევენციის ცენტრის სტატისტიკაც, რომლის მიხედვითაც 500 მოსწავლე და 9 აზერტულ თამაშებზეა დამოკიდებული. თემაზე უფრო ვრცლად ისაუბრებს ჩვენი სტუმარი იქნება ლუდომანიის პრევენციის ცენტრის ხელმძღვანელი გუგა ბესელია. ჩატარდა საერთაშორისო კონფერენცია ეთნოკულტურული მრავალფეროვნება და ინტერკულტურული კომუნიკაცია საქართველოში. აღნიშნულ თემაზე გადაცემის მეორე ბლოკში მოწვეული სტუმრები ისაუბრებენ ეროვნული ბიბლიოთეკის დირექტორის მოადგილე მარინა ხოსიტაშვილი და თბილისის ივანე ჯავახიშვილის სახელობის სახელმწიფო უნივერსიტეტის პროფესორი ქეთევან ხუციშვილი შემოგვიერთდებიან. ოქტომბერი ძუძუს კიბოს შესახებ ცნობიერების ამაღლების თვედ არის აღიარებული. მსოფლიოს წამყვანი ქვეყნები ძუძუს კიბოს წინააღმდეგ ბრძოლას ვარდისფერი აქციებით გამოხატავენ. თემაზე უფრო ვრცლად ისაუბრებენ ჩვენი სტუმრები. პაციენტთა ორგანიზაცია ევროპა დონა საქართველოს პრეზიდენტი ანა მაზანიშვილი და ჯანმრთელობის კვლევის კავშირის დირექტორი მაია ბუტაშვილი. ასეთი გახლავთ დღევანდელი გადაცემის ანონსი. მოდი ახლა რუსთან ერთად ვნახოთ ამინდის პროგნოზი და გავიგოთ როგორ ამიწყირდებიან სინოპტიკოსები თბილისში და მთელ საქართველოს. შემდეგ უკვე მამა დავით კონჯარიასთან ერთად დავუბრუნდებით, დაგველოდეთ. დროებით.
დავბრუნდით პირდაპირ ეთერში ძალიან საინტერესო სტუმრით და თემით. შემოგვერთა თემქაზე მდებარე ბიჭვინთის ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის ხატის სახელობის ტაძრის წინამძღვარი დეკანოზი დავით კონჯარია. დილამშვიდობის ამამამ დაგლოცეთ. ღმერთმა დააგლოცოთ და გაგახაროთ. მადლობა რომ გვესტუმრეთ. თქვენ მადლობა. ქორწინების საიდუმლოს შესახებ უნდა ვისაუბროთ და ნაადრევ ქორწინებაზეც მათ შორის. თავიდან რო დავიწყოთ, რატომ ანიჭებს ეკლესია ასეთ დიდ მნიშვნელობას ქორწინების საიდუმლოს? და რა პასუხისმგებლობასთან გვაქვს საქმე, როდესაც აი ამ უღელში ვყოფთ თავს? დიახ, ქორწინების საიდუმლო, ეს გახლავთ 7 საიდუმლოთაგანი, რომელშიც ორი ადამიანი, ესე იგი მამაკაცი და დედაკაცი, უგულდებიან და ერთად ქმნიან ოჯახს. ღმერთი ლოცავს მათ და ისინი მთელი ცხოვრების მანძილზე ერთმანეთს, რა თქმა უნდა, ერთგულებას პირდებიან და თანაშემწენი და აღმავსებელნი არიან ერთმანეთის. პირველ ოჯახს ჩვენ ხედავთ უკვე სამოთხეში, როდესაც ღმერთმა მამაკაცად და დედაკაცად შექმნა ადამიანი და როდესაც ადამიანს მოუყვანა ჩვენი ცხოველები, ფრინველები და მათ ყველას სახელდებით არქმევს ადამი, ის მიმოიხედავს და თავის შემწეს მისნაირს ვერ ხედავს ესე იგი სამოთხეში და აი ღმერთი ამბობს რომ ცუდია ადამიანის მარტო ყოფნა. და მას გამოუღებს ნეკს და შექმნის დედაკაცს. დედას გამოუღებს, ესე იგი, იგივე დედოს. ანუ კაცობრიობის დედა ხდება ქალი ამავდროულად და ისინი ქმნიან ერთად ოჯახს და უფალი ამბობს, რომ ინაყოფიერეთ და იმრავლეთ. აი ეს ლოცვა კურთხევა ჩადო უფალმა ღმერთმა, როცა შექმნა ადამიანი და მის აქით ადამიანები აი ესე ოჯახი უმთავრეს, ასე ვთქვათ, კაცობრიობის ყველაზე დიდ, ასე ვთქვათ, ქმნილებად ითვლება. თუ რამეზე დგას სახელმწიფო კაცობრიობა, ეს არის, რა თქმა უნდა, ოჯახი და ოჯახის სიწმინდე, ოჯახის ძლიერებაზე არის დამოკიდებული, რა თქმა უნდა, გამრავლება კაცობრიობისა და თავად სახელმწიფოს არსებობაც. თუმცა მამა დავით, ნაადრევად შექმნილი ოჯახები ხშირ შემთხვევაში არც ისე დიდხანს ძლებენ ხოლმე და მით უმეტეს თუ ეს ნაადრევად შექმნილი ოჯახი მათინების წინააღმდეგ არის ხო, საერთოდ აბსოლუტურად ცდებიან პირვანდელ დანიშნულებას. დიახ, რა თქმა უნდა. თუმცა აქ უნდა ითქვას, რომ ახალგაზრდების ურთიერთსიყვარული ეს ბუნებრივია, ღმერთმა იმთავითვე ჩადო, ინაყოფიერეთ და იმრავლეთ. ანუ ყველაზე დიდი სიხარული თუ რამ არის დედამიწაზე, ეს არის ალბათ ქორწილი. როდესაც უფალი საუბრობს სასუფევლის შესახებ, ის ხშირად მაგალითისათვის რომ ადამიანს დაანახოს თუ როგორი სიხარული, ქორწილს ადარებს, იმიტომ რომ სხვა მეტი აღმატებული სიხარული არ არსებობს, ესე ვთქვათ, ქორწილზე უფრო აღმატებული, ეს ლხინი შეიძლება რაღაც აი ხატობრივად რაღაცა შეადაროს ადამიანმა და თვითონ ის რომ ახალგაზრდას, ესე ვთქვათ, უყვარდება მეორე ადამიანი, ამაში ძალიან ეს დადებითი მოვლენაა, თუმცა კი თუ დააპირებენ, რა თქმა უნდა, შემდგომ აი ამ სიყვარულის გამტკიცებას, ესეც ძალიან კარგია, მაგრამ ჩვენ უფროსებმა, პირველ რიგში მშობლებმა, რა თქმა უნდა, მათ უნდა აუხსნათ თუ რა, ესე ვთქვათ, მათ მივცეთ მითითებები, თუ რა არის აუცილებელი, რომ რა უნდა დააკმაყოფილონ, რისი ქონა არის აუცილებელი, რომ მათ შექმნან, ესე იგი, ოჯახი და ეს პირველ ყოვლისა უნდა იყოს მატერიალური მხარე, რა თქმა უნდა, უზრუნველყოფილი. თვით ესე ვთქვათ, ის რომ მათ სურვილი აქვს შექმნათ ოჯახი ძალიან კარგია და ჩვენ უნდა მიუთითოთ თუ რომელი გზით უნდა იარონ. რა თქმა უნდა, პროფესიას დაეუფლონ, მათ უნდა ქონდეთ შემოსავალი იმდენი რომ შეძლონ ოჯახის რჩენა, იმიტომ რომ ოჯახის შექმნის შემდგომ წევრები მრავლდებიან ოჯახში და რა თქმა უნდა, აი ამ დროს გააზრებული უნდა ქონდეთ მათ თავის სტილი პასუხისმგებლობა. აბსოლუტურად, რა თქმა უნდა, ეს გააზრებული უნდა იყოს და მათ უნდა, ესე ვთქვათ, ამისათვის უნდა დაიწყონ შრომა. ფიქრი ამის შესახებ და ძალიან კარგი არის რომ ახალგაზრდებმა ასე ვთქვათ პროფესიის დაუფლებასთან ერთად, აი დღეს ხშირად ვხედავ ხოლმე, როდესაც აი ახალგაზრდები ჩართულები არიან, ასე ვთქვათ,
ტექნიკურ სამსახურებში, ხშირად აი მომსახურების სფეროში არიან სტუდენტები არიან ისინი აი იგივე ეს ხშირად არის ტრანსპორტში რომ მოძრაობ რაღაც სხვადასხვა გადაზიდვის კომპანიები არსებობს, სადაც ახალგაზრდები არიან ჩართულები და ძირითადად რა თქმა უნდა და ისინი რაღაც შემოსავალს პოულობენ, ისინი არიან სტუდენტები, შეიძლება მათ შორის არის ისეთი ადამიანი, რომელთაც ასე ვთქვათ უკვე ოჯახის შექმნა შვილები ყავთ და ეს დამატებით ასე ვთქვათ ფინანსურ საშუალებას აძლევს მათ და აი აქ უკვე მისასალმებელია რა თქმა უნდა იგივე რესტორნებში ხედავთ როდესაც ქართული კერძის დამზადებას სწავლობენ ახალგაზრდები და ეს არის ესე ვთქვათ მათთვის დამატებითი შემოსავლის წყარო. ეს თავად ძალიან საინტერესოა რომ პროფესიასთან ერთად ადამიანს ჰქონდეს ტექნიკური განათლება. და რაღაცნაირად აი ხელსაქმე ჰქონდეს თავისი და აი რაღაც ესე ვთქვათ განსასწრების დროს, როდესაც ოჯახს შეიძლება რაღაც პროფესიულად შემოსავალი შემოაკლდეს, აი ტექნიკური განათლებით შეძლოს მან, ასე ვთქვათ, ოჯახის რჩენა, რაღაცის კეთება. ძველად ეს ძალიან მარტივი იყო, იმიტომ რომ სამუშაო სულ იყო მიწასთან იყო ადამიანი დაკავშირებული, ასობით საქონელი ყავდათ, ესე ვთქვათ, თემებად ცხოვრობდნენ და ახალგაზრდა ადამიანი, როდესაც შეიყვარებდა, ვთქვათ, მამაკაცი, დედაკაცი, მალევე ქმნიდნენ ოჯახებს და მყარი ოჯახები ჰქონდათ. ელოდებოდნენ შემოდგომას. ხო, შემოდგომასდien. საქორწილოდ. დიახ და აი ხშირად ხდება ხოლმე რომ ადამიანს უყვარდება რა თქმა უნდა სიყვარულით ქმნიან ოჯახს, მაგრამ შემდგომ ეს ვთქვათ ოჯახი ირღვევა. მამა დავით, ბოდიშ გიხდით გაწყვეტინებთ, აი სანამ მაგ პრობლემამდე მივიდოდეთ, მინდა ჩაგეკითხოთ. არ ვიცი, შეიძლება იცის კიდეც ჩვენმა ტელემაყურებელმა, მაგრამ საზოგადოების დიდ მონაწილემა არ იცის, რომ არსებობს საეკლესიო ნიშნობაც, ეგრეთ წოდებული, სადაც გონივრულ ვადას აძლევენ ხოლმე წყვილს. აი რამდენად გახსოვს ამას? არა, დაწინდვა. ანუ რამდენად მნიშვნელოვანია, რომ წყვილებმა, აი რა პერიოდია ეს, აი რატომ აძლევს ეკლესია უკვე შეყვარებულ წყვილს აი ამ ვადას? დიახ, ოჯახის შექმნამდე არის ეს პრევენცია ერთგვარი ოჯახის მერე სამომავლო დანგრევისგან თავდასაცავად. დიახ, ურთიერთგაცნობისათვის ეს ძალიან კარგი პერიოდია და ისედაც არ არის საჭირო სიჩქარე აი ამ გადაწყვეტილების მიღებაში. მთავარია რომ ჩვენ ესე ვთქვათ გულწრფელნი ვიყოთ ერთმანეთის მიმართ, არ იყოს აქ რა თქმა უნდა ჩადებული ანგარება, აი ამ ვთქვათ და არის რაც ხშირად არის ხოლმე და ძალიან სამწუხაროა რა თქმა უნდა თუ ეს არის, რა თქმა უნდა გააზრებული უნდა იყოს და რაღაც ჭერქვეშ უნდა ცხოვრობდეს ოჯახი, ისე ვერ შეძლებს ასე ვთქვათ ოჯახი არსებობას, მაგრამ მთავარი აქ უნდა იყოს რა თქმა უნდა გულწრფელი სიყვარული ერთმანეთის მიმართ, ერთმანეთის ესე ვთქვათ მზადყოფნა თავგანწირვისათვის და უნდა ერთი რამ არის რომ ხშირად ესე იგი ვნებას ეძახიან სიყვარულს, ის რომ და სინამდვილეში ჩვენ ხშირად სიყვარული ჩვენ თავში უნდა ვაღიაროთ რომ ჩვენ არ აგვაქვს სიყვარული ქონდა წმინდა ნიკოლოს, სიყვარული ქონდა წმინდა გიორგის, ღირსმამა გაბრიელს, ჩვენ სიყვარული არ აგვაქვს, ჩვენ ხშირად მშობლები არ გვიყვარს, დედმამიშვილი არ გვიყვარს, აი თქვათ ესე ვთქვათ ეგოისტები ვართ ხშირად და აი ეს აი ესეთი ადამიანები ვარ და აი ეს უნება ხშირად მე ცხრება და უსიყვარულოდ რჩება ესე ვთქვათ გამოცლილი რჩება ოჯახი და მეც მიგრძნია ზოგჯერ ესეთი მდგომარეობა, თქვათ ჩემი მეუღლის მიმართ, შესაძ გამნელებია სიყვარული, მაგრამ როგორც კი მივსულ ვარ ტაძარში, მილოცია, რაღაც აღსებულ ვარ ღვთის მადლით და ეს სიყვარული განახლებულა ჩემში. აი ეს არის აუცილებელი, ეს პროცესი იყოს ადამიანში, რომ ის მარად მიდიოდეს უფალთან, ღმერთი მას ლოცავდეს და აი ეს სიყვარულის განახლება ხდებოდეს ოჯახის მიმართ, რა თქმა უნდა და ღმერთი მადლს ანიჭებს, ძალას ანიჭებს ადამიანს იმისა, რომ ზიდოს ჯვარი ეს ოჯახის ჯვარი და ესე ვთქვათ ესე რისი ზიდვაც არ არის არც ისე მარტივი. აი რამე და კითხოთ იცით მამა დავით რუსთავმა ახსენა დაწინდვის ტრადიცია, მაგრამ დღეს უნდა ვაღიაროთ რომ არის სრულიად სხვა რეალობა. აი ვნება ახსენეთ ასევე და მიგიწყეთ ამ შეკითხვისკენ, უნდა განვასხვაოთ ჩვენ და გავმიჩნოთ ერთმანეთისგან სიყვარული და ვნება. ხშირად ახალგაზრდების დიდი ნაწილი, მათ შორის ჩემი მეგობრებისგანაც მომისმენია და გვიკამათია კიდევაც, ასეთი აზრი რომ რატომაც არ შეიძლება ჩვენ გამოვცადოთ ერთმანეთი ქორწინებამდე, იგივე თქვა ჩვენ თუ კარგად შევეწყობთ სექსუალური ცხოვრებით და ჩვენ გავუგებთ ერთმანეთს, აი მე შეიძლება ვიფიქროთ დაოჯახებაზე. რა სიტყვით ამასთან დაკავშირებით? აი რატომ არის
კრიტიკული ამ მოსაზრების მიმართ ეკლესია. Რო ვთქვათ, აი ქორწინებამდე არ არის სასურველი ქალისა და მამაკაცის თანაცხოვრება. დიახ, ეს ერთგვარი სიტყვა ჩადო, რა თქმა უნდა, უფალმა ღმერთმა ოჯახი როცა იქნება, მათ უყვართ ერთმანეთი, გააქვთ ურთიერთობა, ინტიმური ურთიერთობა. ეს არის, რა თქმა უნდა, გვირგვინი ამ ოჯახში აი ამ ურთიერთობისა, მათი მეუღლეების ერთმანეთის ურთიერთობისა, მაგრამ ვერ ინაყოფიერებენ და ვერ შესრულებენ კურთხევას, ხო? ეს არის, რა თქმა უნდა, ეს არის ღვთისაგან კურთხეული და წმინდა და შეუგინებელი, რა თქმა უნდა, ეს ურთიერთობები, მაგრამ საქმე ის გახლავთ, რომ ქრისტიანული ოჯახი მის არსებობას, ოჯახის არსებობას იწყებს ჯვრისწერით. აი, ესე უნდა ხდებოდეს ოჯახის შექმნა. დიახ, კურთხევით და არა ის, რომ აქ იდოს ვნება. რა თქმა უნდა, მხოლოდ უნება და ის რომ ესე ვთქვათ ჩვენ შევხედავთ როგორ შევძლებთ ერთმანეთის ტვირთვას. ეს არ არის რა თქმა უნდა სწორი, რადგანაც აუცილებლად მოუწევს ადამიანს მაინც ტვირთვა მეორე ადამიანისა. ამას ვერსად ვერ გავიქცევით და ჩვენ უნდა გვესმოდეს რომ ესე ვთქვათ ესეთი შეიძლება იყოს რომ დღეს ესე თუ ცხოვრებისეულ მაგალითზე გადმოვიტანთ მომეწონა ესე ვთქვათ დღეს კარგი X6 მანქანა, შემდგომ გამოვიდა რაღაც Mercedes-ის რაღაც კარგი თანამედროვე ჯიპი, მე იმისკენ გამექცევა თვალი, შემდეგ Porsche ვახსენო, Toyota Prado დავინახო, ისიც მომეწონება, ესე ვთქვათ მანქანების როდესაც ვათვალიერების ჯობნი არ დაილევა და ესე ვთქვათ ესე თუ ჩვენ თავარ საფუძვლად ჩავთვლით აი ამ ხორციელ ურთიერთობას, რა თქმა უნდა ეს იქნება არასწორი, რადგანაც შეიძლება ადამიანს მერე კიდევ უფრო ესე ვთქვათ ხორციელი მოთხოვნილება სხვისადმი გაუჩნდეს, რა თქმა უნდა და ეს არ იქნება სწორი, რადგანაც ჯვრისწერის დროს ადამიანებს ეძლევათ ბეჭედი, რომელიც არის მარადიულობის ნიშანი და მუდმივობის, ესე ვთქვათ, ჯვრისწერა ეს არის მარადიული და მეუღლეებმა ერთმანეთი მარადიულად უნდა ზიდონ. ისინი უკვე არ უკუთვნიან საკუთარ თავს. აი ამ ზიდვას მაპატით გერთვებით, აი ბევრი ვერ იგებს ხოლმე. მე შეგნებულად ვსვავ ასეთ შეკითხვებს, სწორი განა არ მესმისფერაზე საუბრობთ. აი ამ ზიდვას ვერ იგებენ, რატომ, როდესაც ნელდება ეს სიყვარული ვნება, რაღაცა სხვა ეტაპზე ვეღარ გადავდივართ, რატომ ვიცხოვრო სიყალბეში, იმიტომ რომ მხოლოდ ჯვარდაწერილი ვარ, თუ კი ვიღაც შემიყვარდა ან მცირე ასაკში შევქმენი ოჯახი და მე აღმოჩნდა რომ კი ან ყვარებია თურმე ვნებას ქონია ადგილი. მივხვდით აი რატომ გისვავთ ასეთ შეკითხვებს, რომ გასაგები იყოს თქვა იმ ნაწილისთვისაც, ვინც ჩვენ ახლა შეიძლება გვისმენს და არ ესმის, რატომ არ შეიძლება თქვა გაეყაროს იმ ადამიანს, რომელთან ერთადაც ვეღარ თანაცხოვრობს, რატომ უნდა ზიდოს მთელი ცხოვრება. დიახ, ვინც გიყვარს, მას უთმობ, მას ესე ვთქვათ, მის ნაკლს არ წარმოაჩენს საზოგადოებაში, ცდილობ მის გამოსწორებას, ხო? რითი პირველყოვლისა საკუთარი მაგალითით. აი ეს არის, ხო, ძმებო და დებო, სიყვარული, რომელიც ჩვენ არ გვაქვს, ჩვენ ეს უნდა ვაღიაროთ, ჩვენ გვაქვს ვნება, ჩვენ გვაქვს ესე ვთქვათ, ის რაც ჩვენ ვთქვათ, ვხედავთ აი ამ გარეგნულს და ეს გვიზიდავს. ეს ვნებაც გადის ოდესღაც. გადის. დიახ, აი აქ არის ზუსტად საოცარი ის, რომ თუკი მამაშვილური სიყვარული, ეს არის ბუნებრივი და ამისათვის ესე ვთქვათ ადამიანს არ ჭირდება ის რომ დედმამა გიყვარდეს დიდი შრომა და დიდი ღვაწლი, ეს ბუნებრივია, შენ მათგან მოდიხარ, ასევე დედმამიშვილური სიყვარული ვიცით ჩვენ, რომელიც ბუნებრივია და დედმამიშვილობაში ადამიანი გრძნობს თავის დედმამიშვილის სიმძიმეს, არა? აი მეუღლეობის სიყვარულში აქ არის განსაკუთრებული მოვლენა, რომ ესე ვთქვათ, თუ კი მეუღლენი მუდმივად არ იქნებიან უფალთან და ღმერთი მათ არ დალოცავს და აი ღვთაებრივი სიყვარული მათზე მარად არ გადმოდის, აი მათში რა თქმა უნდა აუცილებლად დადგება პრობლემა მათი ურთიერთობისა, რადგანაც დღეს მთელი მსოფლიო თვლის რომ ცოლ-ქმრის მუდმივი სიყვარული არის პათოლოგია. ასე არის დღეს მსოფლიო, ესე ვთქვათ, განწყობილი, რადგან ჩვენ ვხედავთ, რომ საკმაოდ პოპულარული ადამიანები 1000-ჯერ ოჯახდებიან, მათ ერღვევათ ოჯახი და ესე ვთქვათ, თაფლობის თვეს მზადება და იმის ნაცვლად, რომ თაფლობის ცხოვრება გქონდეთ ადამიანებს ქრისტეში, მათ აი მთელი ცხოვრების არსი არის თაფლობის თვე და მასთან დაკავშირებული, ესე ვთქვათ, ეს ურთიერთობები და ხო გვინახავს მოხუცი შეყვარებული წყვილით თბილად და ტკბილად რომ დადიან. რა თქმა უნდა და არ არის
ეს დიახ და ჩვენ ეს გვინახია და ჩვენი მშობლები ესე ჩვენ მშობლებს ესე უცხოვრიათ და ჩვენ გვინახია თუ როგორი მუდმივი სიყვარული აქვს მათ ერთამი და აი ეს იცით რა ჩვენ მარტო საკუთარ თავზე არ უნდა ვფიქრობდეთ უკვე როდესაც ოჯახს ქმნი და უნდა იცოდე რომ აუცილებლად შვილების გეყოლება მაგრამ შეყვარებული კაცი ამდენამეზე ფიქრობს ეხლა მე თუ გავიხსენებ იმ პერიოდს თქვა აი პირად მაგალითზე რაღაცა ძალიან დაქრი ხარ და აი მართლა რაღაცა ნაპერწკლები გაქვს თვალებში ყველა გიყვარს ბედნიერი ხარ რაღაც გონია რომ შენ სირგვლივ ტრიალებს სამყარო და საერთოდაც ეს სამყარო შენთვის შეიქმნა მხოლოდ და ყველაზე ბედნიერი შენ ხარ და შემთხვევითი არ არის რომ მეფე დედოფალი ქვია რა მართლაც მეფედ გრძნობ თავს ეს ყველაფერი ასაკზეც ალბათ დასაფიქრებელი ხო აი ასაკი აქცენტი სოფლიოს ხო შორს იგივე აი ევროპის მე ძალიან ვაფასებ მაგალითად მათ მიდგომას ამ საკითხისადმი ისინი საკმაოდ მაღალ ასაკში უკვე რაღაცას დასრულები ჩამოყალიბებულები რაღაც პროფესიაში წელგამართულები შემდეგ ოჯახდებიან და აი ჩვენთან რაღაცა უცებ ხდება ეს 17 18 19 წელი უკვე რაღაცა ნაადრევად უნდათ ხოლმე დაოჯახება და შემდეგ ხშირად ინგრევა ეს ოჯახი. დიახ, მაგრამ ჩვენ ვერ დავუშლით სიყვარულს ადამიანებს, ჩვენ ვიცით და ვერც ასაკს დაუწესეთ. ეს ძალიან ინდივიდუალური ამბავია. ჩვენ ვიცით რომ მე მინახია ბევრი წყვილი, რომელთაც სკოლის მერხიდან ყარებიათ ერთმანეთს და არაჩვეულებრივი ოჯახი აქვთ და ერთმანეთს იცნობენ ძალიან კარგად და ეს არის რაღაც საოცარი ურთიერთობა. კი, მე წავს ასტინაცები და სხვა შორს შუამავალი ვიყავი ხოლმე ამ ბავში. კი, არის ბევრი ასეთი. ხო და აქედან გამომდინარე ჩვენ ვერ მიუთითებთ, ვერ ვეტყვით, აი ასაკს ვერ დავაწესებთ, ესე ვთქვა, თუ რაუმელ ასაკში უნდა შექმნან მათ ოჯახი. ჩვენ ვამბობთ, რომ ჩვენ შეიძლება, ესე ვთქვა, მივცეთ მათ მითითება და ვურჩიოთ, რომ ოჯახი რო შექმნა, შენ უნდა გქონდეს მატერიალური მხარე უზრუნველყოფილი, რადგანაც ეს, რა თქმა უნდა, პრობლემას ქმნის. და ბევრ პრობლემას წარმოშობს ხოლმე უკვე შემდგომში. შემდგომში, რა თქმა უნდა, ბუნებრივია და ამისათვის ეს არის აუცილებელი, რომ ელემენტარული ჯამში 1000 ლარი მეუღლეებს უნდა გქონდეთ ალბათ, ესე ვთქვა, პირობითად რო ვთქვა, სანამ შექმნიან ოჯახს, ორივეს რაღაც ხელფასი უნდა გქონდეს, ეს მხოლოდ და მხოლოდ დასაწყისისათვის. შემდგომ, რა თქმა უნდა, ეს ფინანსური მხარე აუცილებელია ეს ესმოდეთ. ისევ ვიტყვით, რომ ადამიანი ცხოვრობს სოფელში, მას აქვს ეს მატერიალური მხარე, ესე ვთქვათ, მისი შემოსდოვლათის მხრივ და მცირედი ფინანსური შესაძლებლობაც კი მას უკვე აძლევს შესაძლებლობას, რომ შექმნას. ქალაქში მყოფმა ადამიანმა ეს არის განსხვავებული ყოფნა, მას უნდა გქონდეს შეიძლება ორი პროფესია. ერთი რომელთაც ის შრომობს, მეორე ტექნიკური რაღაც მხარე და ესე არის მნიშვნელოვანია მატერიალური მხარის არსებობა და ესე ვთქვათ, თუ ჩვენ ვიტყვით იმის შესახებ, რომ დემოგრაფიული მდგომარეობა ჩვენს ქვეყანაში არის ცუდი და ქრისტიანული ნაწილი მრავლდება, ესე ვთქვათ, ეკლესიური ნაწილი საკმაოდ კარგად მრავლდება, ხოლო დანარჩენი არაეკლესიური ნაწილი, რომელიც საკმაოდ დიდია ჩვენი ერისა ესე არ მრავლდება, როგორც უნდა მრავლდებოდეს და როდესაც მრავალშვილიანობაზე ვსაუბრობთ, შეუძლებელია ოჯახი იყოს მრავალშვილიანი, თუ კი ის დასაწყისშივე, ესე ვთქვათ, ახალგაზრდობაში არ შექმნის ოჯახს. შესაბამისად, ამაში ცუდი არაფერია, რომ ადამიანში დევს ლოცვა კურთხევა ღვთისა ინაყოფიერე და იმრავლით. ანუ ადამიანში დევს ღვთისაგან კურთხევა შექმნის დღიდანვე, რომ მან შექმნას ოჯახი. ეს ძალიან ნორმალური არის, მაგრამ ჩვენ უნდა, ესე ვთქვათ, მათ უთხრათ, რომ აბა, მაშინ კი ბატონო, თუ ოჯახი გინდა შექმნა, აბა ახლა კარგად ისწავლე, 2-3 წელი მოემზადე შვილო, ტექნიკური მხარე გაიძლიერე, ჩვენს დაგეხმარებით და მიხედეთ ერთმანეთს, ამაზე კარგი რა არის, ძალიან მშვენიერია, ძვირფასია და ამისკენ უნდა იყოს, რა თქმა უნდა, მოწოდებული ადამიანი და ნებისმიერი სიყვარულის დასასრული, რა თქმა უნდა იყოს ოჯახის შექმნა, არა ის, რომ ესე ვთქვათ, მეგობარია და დღევანდელი, ესე ვთქვათ, გაუგებარი რაღაც ურთიერთობები ქრისტიანობისათვის გაუგებარი სტატუსით, ჯერ ესეთი ეს ჩვენი კულტურისა და ჩვენი ტრადიციისათვის ყველა მიუღებელია, არც ერთი, ესე ვთქვათ, ჩვენ ვხედავთ, რომ სადაც ეს ურთიერთობებია, ესეთი ურთიერთობები, არც იქ არის სხვათა შორის მყარი ოჯახები, ჩვენ ავიღოთ ეს კინა ევროპა, ამერიკა, რუსეთი, ჩვენ ვხედავთ, რომ იქ არ არის, ესე ვთქვათ, დაალაგებული სტატისტიკურად ოჯახების სიმტკიცე. და ამიტომ ჩვენ უნდა ვთქვათ, რომ აი როგორც ქალიშვილი უნდა იყოს გოგო, ისევე ვაჟიშვილი უნდა იყოს ბიჭი და მათი შექმნილი ოჯახი. აი მე ამაზე ახსენებ იმდენი შეგეკამათოთ. დიახ, ძლიერი, აი მე გეტყვით, რომ ძლიერი შვილები ჯანმრთელები იბადებიან, კარგები იბადებიან, რადგანაც აი მათ ერთმანეთს მიუძღვნეს თავი და ესე ვთქვათ, სუფთა ფუცლით იწყებენ ურთიერთობას და ეს ძალიან კარგი არის და ამაში არაფერი ცუდი არ არის.
მამა დავით, აი ჩვენი საუბარი უკვე იწურება, მაგრამ აუცილებლად მინდა რომ ამ თემასაც შევეხოთ. ნაადრევი ქორწინება ვახსენეთ და ჩვენ ახლახანს გამოვიერეთ 90-იანი წლები, სადაც 15-16 და ხშირ შემთხვევაში, რა ვიცი მე, 13 წლის ასაკშიც გოგოებს იტაცებდნენ და ისინი რჩებოდნენ და თავისი ნების გარეშე ქმნიდნენ ოჯახებს. კარგია, რომ ეკლესია გარკვეულ შემთხვევაში უშვებს ხოლმე იმას, რომ ოჯახი დაინგრეს და ხელახლა მიეცეს ადამიანს მეორე ოჯახის შექმნის შესაძლებლობა და არ არის ის 13 წლის ასაკში თუ დაუშვათ ვიღაცას იძულებით მოიტაცებენ, არ არის ეს ვალდებული მთელი ცხოვრება მასთან ერთად გაატაროს, ხო? და მით უმეტეს, ეხა 21 საუკუნეში ვცხოვრობთ და დღესაც გვესმის, რომ თბილისში ნაკლებად ხდება ეს და ქალაქებში, მაგრამ აი რეგიონებში მაინც არის ხოლმე საქართველოში იყო სხვა კულტურის ხალხში ისევ პატარა ასაკში მშობლები ათხოვებენ ხოლმე ძალით თავიანთ შვილებს. იძულებით. აი აქ რასთან გვაქვს საქმე? რას აკეთებს მშობელი, როდესაც თვლის, რომ თითქოს ეკონომიურად ძლიერ ოჯახში თავის შვილს აბარებს და მას კარგ მომავალს უქმნის და რეალურად ცხოვრებას უნგრევს? იცით, ეს არის ცალკე უკვე სახელმწიფო, ესე ვთქვათ, ოჯახი, ცალკე ოჯახი იქმნება და აი ამ ცალკე ოჯახის შექმნაში, რა თქმა უნდა, ლომის წელი უნდა მიუძღოდეს თვითონ პიროვნებებს, ვინც ქმნიან ამ ოჯახს, როგორ შეიძლება, რომ მშობელს შეუძლია მითითების მიცემა, რა თქმა უნდა, მშობელმა უნდა დალოცოს ლოცვა-კურთხევა მიცეს. არც ეს არის სწორი, როდესაც მე ოჯახს ვქმნი და სულ არ მაინტერესებს, მამა ჩემს გაუხარდება და დედა ჩემს გაუხარდება და ჩემს მას თუ არ გაუხარდება, მე მიხარია. რაც არანაირად არ არის სწორი, იმიტომ რომ შენ მშობლებმა გაგზარდეს და სიყვარული მოგანიჭეს, შენთვის ოფლი დაღვარეს და როგორ ოჯახს ქმნი და არ გინდა გაახარო დედა და მამა? რატო კაცო, სიხარული უნდა მოიტანო. ამან უნდა გაახაროს, სამყარო უნდა ხარობდეს შენი ოჯახის შექმნით და რა თქმა უნდა, ეს უნდა იქნას გათვალისწინებული შვილებისაგან, ხოლო შვილს არ კითხო და ოჯახის შექმნა, ესეც რა თქმა უნდა ადამიანის დანაშაულია, რა თქმა უნდა და ჩვენი ბებიების თაობიდან არ გაგიგიათ მამაო. შვილო, მე არც მენახაო, მითხესო რომ გათხოვებთო და მე რო ვნახეო, კი შემიყვარდა ახლა რაღაცა ცხენზე იჯდაო, ლამაზი იყო, მოვიდაო. ანუ ასე რაღაც ჩვენი ბებიები დღეს ხდება ჩვენს ირგვლივ გავსი ფაქტები. და იცით როგორ აი ის დრო იყო ესეთი. ჟამი იყო ესეთი, რომ არ იყო ესე ვთქვათ სკოლა, არ იყო ესე ვთქვათ ინსტიტუტი, არ იყო ერთგვარი სამსახურები, სადაც შეეძლო მამაკაც, დედაკაცი გაეცნო ესე ვთქვათ. და საერთოდ ომი იყო. ხო, რაღაცა ამიტომ შესაბამისად ეს ურთიერთობები როგორ არა, ერთი-ორჯერ მაინც ანახებდნენ აუცილებლად. თუ ამ სურათს გაუგზავნით. სურათს გაუგზავნით. ერთი-ორჯერ თუ ანახებდნენ, კარგია. და ისიც რა, აი შეყვარებულობაც ისე იყო, ესე ვთქვათ, მოწონებაც, რომ ხშირად კი ვერ ხედავდნენ ერთმანეთს, ესე ვთქვათ 24 საათი. დადლებული ერთმანეთთან არ იყვნენ და ვერც ასე ვთქვათ შორის სოფლიდან და შორი ქვეყნიდან ვერ ნახავდნენ ერთმანეთს. მაგრამ დღეს სხვა რეალობაა, დღეს რა გაინტერესებს. დიახ, დღეს არის ეს რეალობა, როდესაც არ შეიძლება რომ ადამიანები არ იყვნენ ერთმანეთში, έτσι ვთქვათ, გაცნობიერებული და მე ვფიქრობ, ოჯახებმაც კარგად უნდა გაიცნონ ერთმანეთი. და სიმძიმეზე მინდა კითხოთ აუცილებლად თითქმის აღარ დაგჭვათ რომ დაახლოებით 2 წუთი თქვენ თქვით რომ ეს არის წმინდა და შეურყნელი, როდესაც ორი ადამიანი გადაწყვეტს და რაღაცა ღვთის კურთხევით შექმნის ოჯახს, ჩაატარებს შვილის წერას, გადაიხდის ქორწილს თუ როგორც არის. მაგრამ ხშირად ჩნდება ვიღაც, როგორც galaktiani იტყო და ვიღაც მესამე დგება მათ შორის და ყველაფერი თავდაყირად დგება ხოლმე. რამდენად არის მასზე სიმძიმე, იმიტომ რომ ვინც კაცმა შეაუგოს კაცი განაშორებს. ეს რამდენად საშიში ამბავია, რამდენი რამ ხდება ჩვენს ირგვლივ. აქ არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ მეუღლებს უყვარდეთ ერთმანეთი და იყოს, ესე ვთქვათ, ეს ურთიერთობა თავგანწირული და სამსახურიდან მოსული მეუღლე ტკბილად ხდებოდეს, ესე ვთქვათ, მეორე ნახევარი, ტკბილად ესაუბრებოდეს, თბილი საჭმელი აჭამოს და რო დაისვენებს ამის შემდგომ, ესე ვთქვათ, მის ოჯახის პრობლემების შესახებ ესაუბროს. აუცილებელია, რომ მამაკაცმა, ესე ვთქვათ, მეცნიერულად დამტკიცებულია, რომ მამაკაცი ისვენებს, როდესაც, ესე ვთქვათ, განმარტოებულია. ხოლო დედაკაცი ისვენებს, როდესაც ის საუბრობს. ანუ მასთან ურთიერთობა ეს მეცნიერულად არის დამტკიცებული და ამტკიცებ რუსთან ამას. დიახ, და აუცილებელია, რომ
ამის შემდგომ, როდესაც მამაკაცი დაისვენებს, ამის შემდგომ ვესაუბროთ მას ესე ვთქვათ, პრობლემების შესახებ და აუცილებლად უნდა ესაუბროს თუ არა. თუ არ დაელაპარაკება ქმარი ცოლს, მე დაუწყებს ესე ვთქვათ დედასთან დარეკვებს იმას და მე ქმარი ცოლს რა დედამთილი ჩაერევა და ამდენი იწყება. ის მესამე კიდე როდესაც ჩნდება, აუცილებელია რომ ადამიანს ყავდეს მოძღვარი, გულწრფელი იყოს მოძღვართან აღსარების დროს და მოძღვარი აძლევდეს მითითებებს, ლოცავდეს და ესე ვთქვათ, მუდმივად ყავდეს მითითებელი, წინამძღოლი და ესე მეგზური, რომელიც არის ეკლესია და ჩვენ ვიცით რომ ეკლესიური ოჯახები არის მყარი ოჯახები, ბევრი შვილები ყავთ და არიან ბედნიერები და ბევრი ასეთი მყარი ოჯახი უსურვოთ ჩვენს ქვეყანას, ვისურვოთ ჩვენს ირგვლივ. უღრმესი მადლობა აღარ დაგვრჩათ, რომ შევახსენოთ მაყურებელს. თემქაზე მდებარე ბიჭვეთის ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის ხატის სახელობის ტაძრის წინამძღვარი დეკანოზი დავით კონჯარა იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი. 9 საათიანი ლოცვის დრო მოახლოვდა ერთსულოვნების ეთერში და მალე მომდევნო სტუმრებით დაგიბრუნდებით, არ გადაერთოთ. დროებით. ამაო ჩვენო, რომელი ხარ ცათაშინა, წმინდა იყავნ სახელი შენი, მოვედინ სუფევა შენი, იყავნ ნება შენი, ვით არცა ცათაშინა, ეგრეცა ქვეყანასა ზედა, პური ჩვენი არსობისა, მომეც ჩვენ დღეს და მომიტევენ ჩვენ თანანადებნი ჩვენი, ვით არცა ჩვენ მიუტევებთ თანამდებთა მათ ჩვენთა. და ნუ შემიყანებ ჩვენ განსაცდელსა, არამედ მიხსნენ ჩვენ ბოროტისაგან. რამე თუ შენი არს სუფევა, ძალი და დიდება, მამისა, დაძისა და წმინდისა სულისა, აცდა მარადის და უკუნითი უკუნისამდე. ამინ. მიწყალე მე ღმერთო, დიდითა წყალობითა შენითა და მრავლითა მოწყალებითა შენითა ახოცე უჯულოება ჩემი. უფროს განბანე მე უჯულოებისა ჩემისაგან და ცოდვათა ჩემთაგან გამწმინდე მე. რამე თუ უჯულოება ჩემი მე უწყი და ცოდვა ჩემი წინაშე ჩემსა არს მარადის. შენ მხოლოსა შეგწოდე და ბოროტი შენ წინაშე ვყავ. რათა განმართლე სიტყვათაგან შენთან და ზლოს ჯასა შენსა. რამე თუ ესე რა უჯულოებათა შინა მიუდგა და ცოდვათა შინა მშამე დედამან ჩემა. რამე თუ ესე რა ჭეშმარიტება შეიყვარე, უჩინონი და დაფარონი სიბნისა შენისანი გამომიცხადენ მე. მასხოვრო მე უსუბითა და განწმინდე მე. განბანო მე და უფროს თოვლისაგან სპეტაკნე. მასმინო მე გალობაი და სიხარული და იხარებდნენ ძვალნი დამდაბლებულნი. გარე მიაქციე პირი შენი ცოდვათა ჩემთაგან და ყოველი უჯულოებაი ჩემნი ახოცე. გული წმინდა დაბადე ჩემთანა ღმერთო და სული წრფელი განმიახლე გვამსა ჩემსა. ნუ განმაგდებ მე პირისა შენისაგან და სულსა წმინდასა შენსა ნუ მიმიღებ ჩემგან. მომეც მე სიხარული მაცხოვარებისა შენისა და სულითა მთავრობისათა დამამტკიცე მე. ვასწავლე უჯულოთა გზანი შენი და უღმრთონი შენ და მოიქცენ. მიხსენ მე სიცხთაგან ღმერთო, ღმერთო ცხოვრებისა ჩემისაო. იხარებდეს ენა ჩემი სიმართლესა შენსა. უფალო, ბაგენი ჩემნი აღახვენ და პირი ჩემი უთხრობდეს ქებულებასა შენსა. რამე თუ უკეთუმცა გენება, მსხვერპლი შემცა მეწირა, არამედ საკვერთხი არ აგთნდეს. მსხვერპლი ღმრთისა არს, სული შემოსრული, გული შემოსრული და დამდაბლებული ღმერთმან არა შეურაცხყოს. კეთილი უყვა უფალო ნებითა შენითა სიონსა და აღეშენენ ზღუდენი იერუსალიმისანი. მაშინ გთნდეს მსხვერპლი სიმართლისა შესაწირავი
და ყოვლად დასაწველი, მაშინ შესწირნე საკურთხეველსა, შენსა ზედა ზვარაკნი. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა, აწდა მარადის და უკუნითი უკუნისამდე ამინ. ალილუია, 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 დიდება შენ და ღმერთო. ალილუია, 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 დიდება შენ და ღმერთო. ალილუია, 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 დიდება შენ და ღმერთო ჩვენო, დიდება შენ და. ღვთისმშობელო ქალწულო გიხაროდენ, მიმადლებულო მარიამ უფალი შენთანა, კურთხეულ ხარ შენ დედათა შორის და კურთხეულ არს ნაყოფი მუცლისა შენისა, რამე თუ მაცხოვარი გვიშევ სულთა ჩვენთა. უფალო, დიდება შენ და ღმერთო, გაამთლიანე და გადაარჩინე საქართველო. უფალო, დიდება შენ და ღმერთო, გაამთლიანე და გადაარჩინე საქართველო. უფალო, დიდება შენ და ღმერთო, გაამთლიანე და გადაარჩინე საქართველო. გრძელდება გადაცემა კიდევ ერთხელ დილამშვიდობისა ყველას, ვინც ჩვენთან ერთად ხართ. დღეს ხუთშაბათია და არ დავარღვევთ ტრადიციას, ვიდრე შემდეგ სტუმარს წარმოგიდგენდეთ და ძალიან საინტერესო, აქტუალურ და ერთგვარად მტკივნეულ თემაზე ვისაუბრებდეთ მასთან ერთად. უნდა ჩაგვერთოს ჩვენი კოლეგა მეზობელი სტუდიიდან, მამა გურამი, რომელიც გვეტყვის გადაცემაში პასუხობს მოძღვარი, რისი მოსმენის შესაძლებლობა გექნებათ დღეს პირდაპირ ეთერში. გუგა დილამშვიდობისა, მამა გურამი. მოგესალმებით, დღეს ხუთშაბათს 31 ოქტომბერს საპატრიარქოს ტელევიზია ერთსულოვნების პირდაპირ ეთერში საღამოს 8:30-ზე ტრადიციულად გავა გადაცემა პასუხობს მოძღვარი, რომლის სტუმარიც იქნება ყოვლადწმინდა სამების სახელობის საკათედრო ტაძრის მღვდელმსახური არქიმანდრიტი იოანე მჭედლიშვილი. ჩვენ ზვირფას მაყურებლებს პირდაპირ ეთერის განმავლობაში შეუძლიათ დაგვირეკონ ნომერზე 2301515 და ასევე საპატრიარქოს ტელევიზია ერთსულოვნების ოფიციალურ Facebook გვერდზე პირდაპირ ეთერის რეჟიმში მოგწერონ მათთვის სასურველი და საინტერესო კითხვები. წარმატებებს გისურვებთ. მადლობა მამა გურამს ჩართვისთვის. ბევრ ტელემაყურებელს გისურვებ, რაც მთავარია. შეგვიძლია გადავიდეთ. შეგვიძლია განვაგრძოთ გადაცემა. ლუდომანიის პრევენციის ცენტრის ხელმძღვანელი ბატონი გუგა ბესელია შემოგვიერთდა დილამშვიდობისა და დიდი მადლობა რომ ჩვენთან ერთად ხართ. დილამშვიდობისა გუგა. გადაცემის დასაწყისში ჩვენ აღვნიშნეთ და კიდევ ერთხელ ხაზს გავუსვამთ სტატისტიკას, იმ საგანგაშო სტატისტიკას, რომელიც თამაშდამოკიდებულთა პროცენტს აჩვენებს, ნუ ეს არის კატასტროფა. 500 მოსწავლი და 48% კი. არის აზარტულ თამაშებზე დამოკიდებული და ჩვენ ისიც ვახსენეთ, რომ ბოლო 4 თვის განმავლობაში 16 ადამიანმა სუიციდით დაასრულა სიცოცხლე და ეს რიცხვი შეიძლება რომელმაც თითოეული ჩვენგანი შეძრა საზოგადოებრივი მაუწყებლის თანამშრომელი ოპერატორი, რომელმაც ასევე საუბედუროდ სუიციდით დაამთავრა სიცოცხლე. მოკლედ, კატასტროფული მდგომარეობა გვაქვს საქართველოში და ეს რიცხვი უფრო და უფრო იზრდება. ჩვენ რამდენიც არ უნდა ვისაუბროთ ამ საკითხზე და როგორც არ უნდა მოვძებნოთ გადაჭრის გზები, ალბათ მაინც სახელმწიფონება უნდა იყოს, რომ ეს პროგრამა მოგვარდეს, მაგრამ როგორია თქვენი შეფასება აი ამ სტატისტიკის შემდეგ? პრინციპში გუშინ პირველმა არხმა დაანონსა ის, რომ თქვათ საკუთარი ტელესივრცედან უნდა ამოიღოს ყველა აზარტული
თამაშების თუ სათამაშო ბიზნესის რეკლამა. რასაც მე პირადად როგორც ერთი რიგითი მოქალაქე ძალიან მივესალმები. ჩვენი პოზიციაც ასეთია, რომ ძალიან პოზიტიურია ეს ამბავი და იმედია, რომ ამ ამბავს თქვათ მოყვება სხვა ტელევიზიების მხრიდანაც მსგავსი შეზღუდვები. ერთი რამე დავინახე მე ამ ფაქტში, გარდა იმისა, რომ თვითონ ფაქტია სასიხარულო, ამდენი ნეგატივის ფონზე რაღაცა ერთი ნათელი წერტილი გამოჩნდა, ასე ვთქვათ. არის ის, რომ ვთქვათ, იქიდან გამომდინარე, რომ საუბარია საზოგადოებრივ მაუწყებელზე, მეტნაკლებად სახელმწიფოს პოზიციაც დავინახე ამ შეზღუდვაში. შესაბამისად, ვთვლი, რომ სახელმწიფო ალბათ მეტნაკლებად მზად არის იმ ცვლილებებისთვის, რაც აუცილებელია სათამაშო ბიზნესისთვის, თუნდაც რეკლამის შეზღუდვა, თუნდაც ის რეგულაციები ასაკობრივი და ის ცვლილებები, რასაც ჩვენ ვითხოვთ მათგან. გუგა, თქვენ არაერთხელ ყოფილხართ ჩვენი გადაცემის სტუმარი და ძალიან ბევრი საინტერესო კითხვაზე გაგიციათ პასუხი. თქვენ ხართ დაინტერესებული ამ სტატისტიკით სწორედ და ძალიან მნიშვნელოვანი ერთგვარი პროექტი წამოიწყეთ, ხო? შედიოდით საქართველოს მასშტაბით თუ მხოლოდ ქალაქის მასშტაბით? თბილისის მასშტაბით რამდენიმე სკოლაში და ატარებდით როგორ დავარქვათ ამას? ლექცია სემინარებს ვატარებდით. ლექცია სემინარების გარდა თვითონ იღებდნენ მოსწავლეები მონაწილეობას და მათი ვინაობა რჩებოდა. ხო, ანონიმური იყო რა თქმა უნდა. აი კვლევას გულისხმობ. ამ კვლევის პროცესი თუ გრძელდება საინტერესოა და სტატისტიკა რომელიც ახლა მოვიშველიეთ რომ საუბედუროდ გაზრდილია და არც დიდი ხანი არ არის პრინციპში რაც ჩვენ შევხვდით ერთმანეთს გასული აი რა განაპირობებს ამას აი როგორ ფიქრობთ ასე დაწევა ასაკისა თავარი мотиваცია უბრალოდ თავარი мотиვი იმისა თუ რატო არიან ჩართულები მოზარდები ესე აქტიურად გემბლინგის სამყაროში არის ის რომ აბსოლუტურად უკონტროლოა რეგისტრაციის საკითხი. აი გულისხმობთ ონლაინ. ახლა სინამდვილეში ეს მოზარდების 99.99% ჩართული არის ონლაინ სამორინეში. ჩართულობის თვალსაზრისით. იქიდან გამომდინარე რომ ონლაინი არის უკონტროლო. ანუ ნებისმიერ ადამიანს შეუძლია დარეგისტრირდეს და ითამაშოს განურჩევლად ასაკისა. იმიტომ რომ საუბედუროდ ონლაინ სამორინეები ვერ აკონტროლებენ დამრეგისტრირებლის ვინაობას და ასაკს. ანუ უბრალოდ მაგალითად ბებიის პირადობით შეიძლება? არ ჭირდება ბებიის და ბაბუის პირადობა, საკუთარი პირადობითაც ჩვეულებრივად შეუძლია რომ დარეგისტრირდეს, იმიტომ რომ ერთადერთი რაც უნდა გააკეთოს მოზარდმა, უნდა მოკლიკოს, რომ არის 18 წელს ზემოთ. და მორჩა. გაუშვებს სისტემა. მე მეცაც გეტყვით, ანუ არ არის აუცილებელი რომ პირადი ნომერი საერთოდ არსებობდეს. ანუ არარსებული პირადი ნომრის ქვეშაც ხდება არსებობა. მხოლოდ ციფრების კომბინაცია. უბრალოდ 11-ნიშნა კომბინაციით შესაძლებელია ეგრეთ წოდებული აკაუნთის შექმნა და შემდგომში მერე თამაში. ანუ ჩვენი ორგანიზაციის ერთ-ერთი მოთხოვნა არის სწორედ ეს, რომ დარეგულირდეს და მოწესრიგდეს რეგისტრაციის საკითხი, რაც მარტივად არის შესაძლებელი, არა ერთხელ და ნება მხოლოდ ამას. ნება და ერთი თეთრი. და გეტყვით რატომ ერთი თეთრი. ამასთან დაკავშირებით არაერთხელ მithქვამს სხვა ტელევიზიებში თუ როგორ შეიძლება ამ საკითხის მოგვარება. მოგვარება არის ძალიან მარტივი. ჩვენ გავიარეთ ეს საკითხი სამოქალაქო რეესტრთან. სამოქალაქო რეესტრი მოგეხსენებათ არის ორგანო, რომელიც ფლობს ყველა საქართველოს მოქალაქის პირად მონაცემებს. შესაბამისად, თუ კი სამოქალაქო რეესტრის სერვისი შევა ონლაინ სამორინეებში, დარეგისტრირების პროცესში და არსებულ აკაუნთებზე მოხდება მონიტორინგი და შესაბამისად სამოქალაქო რეესტრი თვითონვე განსაზღვრავს ეს პირადი ნომერი ვის ეკუთვნის, სრულწლოვანია თუ არ არის სრულწლოვანი და ზოგადად არსებობს თუ არ არსებობს ესეთი პირადი ნომერი. იმიტომ რომ არარსებული პირადი ნომერი თავის მხრივ ამ არარსებული პირადი ნომრის ქვეშ გახსნილი აკაუნთები თავის მხრივ არის
მაპროვოცირებელი კრიმინალის, იმიტომ რომ მან ხდება მე არაერთხელ გაგვიგია, როდესაც საქართველოს მოქალაქეების ბარათებიდან ხდება თანხების სწორედ ონლაინ სამორინეებში გადადინება, ისე რომ მოპარული არის ამ ბარათების მონაცემები, სწორედ ესეთ აკაუნტებზე ხდება თანხების გადარიცხვა, იმ აკაუნტებზე სადაც პირადი ნომერი არის ფეიკი, ანუ არ არსებობს ეს პირადი ნომერი, შესაბამისად მე ვერ ხდება იდენტიფიკაცია საერთოდ ვინ მოიპარა ეს ფული და არის კრიმინალისტვის ძალიან ხელშემწყობი ფაქტორი. გარდა აი ამ უმნიშვნელოვანესი ფაქტორისა, რაც არისო, თქვით, მაპროვოცირებელი, ხო? კიდევ, ეს კომპლექსური ამბავია დამეთანხმებით, ხო? ეს არის სოციალურ-ეკონომიკური ფონი ამავე დროს და ასევე მე თქვენგან მახსოვს ეს ეთერში თქვით, რომ მაპროვოცირებელი ხდება ის დაბალი ასაკის კატეგორიაში, როდესაც ერთმანეთში ავრცელებენ თანატოლები, რომ აი შეიძლება 2 ლარად მოიგოს 40,000, 60,000, თუნდაც 1,000 ლარი, რა მნიშვნელობა აქვს აქ პრინციპში რაოდენობას. ესეც არის თუ არა, თქვათ, აი მნიშვნელოვანი მაპროვოცირებელი ფაქტორი. მე ასევე თქვენგან გამიგია ის, რომ არა მხოლოდ მოსწავლეები, აი კონკრეტულ სკოლაში, ვთქვათ, თუ კი დაფიქსირდა ასეთი შემთხვევა და რომელიმე კლასის მოსწავლე მოიგო თანხა, მასწავლებლებიც კი შესაძლოა დირექტორიც და აგერ ჩვენი აგერ ამბლორაურიც მერმაც პორშე მოიგო გუშინ ერთ-ერთ სათამაშო ბიზნესმა ასე თქვა გადასცა. ხო, ეს ცოტა მდგომარეობაში ვართ. თუ ცოტა იუმორით არ შევხედეთ ამ საკითხს მანერით არ გამოდის. იცით რა მაინტერესებს, თქვენ ბრძანდებით ლუდომანიის პრევენციის ცენტრის ხელმძღვანელი. მე მაინტერესებს, როდესაც თქვენთან მოდიან ადამიანები, რომლებსაც აი ეს პრობლემა აქვთ. აი, ჩვენც ამ სოციუმში ვცხოვრობთ და ვიცით, რომ ეს ადამიანები, ჩვენი ახლობლებიც ხშირ შემთხვევაში ძალიან ახლობლებიც როდესაც სუიციდით ამთავრებენ ხოლმე პატივსაცემი ადამიანები რომ გამიგიო თქვა ვერც კი წარმომიდგენია რომ არის ეს პრობლემაა რომელიც ყველას შეიძლება რომ დაემართოს და ეს ადამიანები ძირითადად თავს იმიტომ კი არ იკლავენ რომ კონკრეტული თანხა ვერ იშოვეს ვალის გადასახდელად უბრალოდ იღლებიან აი ესეთი ცხოვრებით და აღარ უნდათ აი ამ ყოფაში სიცოცხლის გაგრძელება გულისხმობ სუიციდ ფსიქოლოგებიც უყავთ რომლებიც ამ ადამიანებთან მუშაობენ და როგორია ეს მუშაობის პროცესი ანუ გეტყვით ეხლა ჩვენ არ ვართ ლუდომანიის რეაბილიტაციის ცენტრი ჩვენ მუშაობთ პრევენციაზე ჩვენი მთავარი მიმართულება არის საკანონმდებლო ცვლილებები და მთავარი მიმართულება არის მოზარდებთან მუშაობა აი ამ ტიპის პროექტებს გულისხმობთ, რომელიც გულისხმობს ლექციას, სემინარებს და ასე შემდეგ. უშუალოდ რეაბილიტაციის მიმართულებით ჩვენი ორგანიზაცია არ მუშაობს. არსებობენ კლინიკები, ჩვეულებრივად. თუმცა თუ ესაუბრებით, რომ აი ამას შეიძლება მიიყვანოს სუიციდამდე. კი, რა თქმა უნდა, გვაქვს კომუნიკაცია ადამიანებთან. თავარი მოტივი კი არა და აი ეს რო აუხსნათ ზოგადად ლუდომანია რა არის. ანუ ლუდომანია ისევე როგორც სხვა ნებისმიერი ფსიქიკური დაავადება ხასიათდება თავის სტადიებით. არსებობს 3 სტადია, მესამე სტადია თავის მხრივ კიდე იყოფა A და B ქვე სტადიებად. მე მარტივ რაღაცას გეტყვით რომ თქვათ B მესამე სტადიის B კატეგორიაზე მყოფი ლუდომანი 4-ჯერ უფრო სუიციდ მიდრეკილია ვიდრე A კატეგორიაზე მყოფი ლუდომანი. ანუ ამ ხელასხვაობა. კი. და ეხა თამაშის დაწყების პროცესში იქამდე სანამ ვერთობით არაფერი, მაგრამ როგორც კი ეს ზღვარი ამ ზღურის გადაკვეთა ხდება და ეს ზღვარი არის ძალიან ვიწრო, გართობასა და პრობლემას შორის იწყება უკვე პარალელური სამყაროს შექმნა ეს სუფთა ფსიქოლოგიურად რომ აუხსნათ ეს ყველაფერი. გემბლინგის სამყარო იქმნება ადამიანის ცნობიერებაში, რომელიც შენგან ითხოვს ძალიან დიდ ძალას, ენერგიას, ფინანსურ ნაწილს და ემოციურ დატვირთვას. ბუნებრივია რომ ის სამყარო შენ გართმევს ამ ყველაფერს და დროთა განმავლობაში ხდება შენი იმ სამყაროში გადადინება. შენ რეალურ სამყაროში უბრალოდ არსებობ და მთლიანი გონებით ფინანსური ნაწილით ცნობიერებით ხარ იქ. ბოლო-ბოლო ეს სამყარო გამოგფიტავს და ხარ ბანკროტი როგორც ფინანსურად ისე მორალურად. შესაბამისად რეალურად თითქოს აქვთ ეს გასტები მე მისაუბრია რომ არის მარტო სამყაროში და მარტო სამყაროში და ეხლა სიტყვების თამაში გამოდის, მაგრამ მართლა მარტო ხდება მე, იმიტომ რომ სოციუმიდან ხდება მისი
განდევნა, ასე ვთქვათ, იმ თვალსაზრისით, რომ აღარავინ აღარ ენდობა, იმიტომ რომ სახელია გაფუჭებული, იმიტომ რომ იმიჯი შეელახა, ასე შემდეგ, და ისინი იღლებიან ბოლო-ბოლო და ბოლო-ბოლო მივდივართ იქამდე, რომ ადამიანი, რომელსაც აღარ უნდა რომ ითამაშოს, მაინც თამაშობს, საკუთარ თავს ვეღარ აკონტროლებს, არის აბსოლუტურად გაბანკროტებული, როგორც ფინანსურად, ისე მორალურად. აქვს პრობლემა სოციუმთან, ვეღარ არის სოციალური ესეთი ადამიანი, აღარ აქვს ადამიანებთან ურთიერთობა და შესაბამისად ესეთი ჩაკეტილობა იმ სამყაროში უკვე იწვევს ამ ნიჰილისტურ განწყობილებებს, რომელიც გულისხმობს სუიციდს. გუგა, აი თუ შეგვიძლია მოვიყვანოთ მაგალითად რომელიმე ქვეყნის მაგალითით, თქვენგან მაინტერესებს, თორემ მეც რაღაცა წარმოდგენები მაქვს ამ საკითხთან დაკავშირებით, საზოგადოების ცნობიერების ამაღლების კუთხით, ასე ვთქვათ, ამ სარჩულით სვამ ამ შეკითხვას, რამდენად მნიშვნელოვანია, აი თუ კი გავიხსენებთ იგივე ჩვენი ახლანდელი ისტორიის მაგალითს, როცა იყო მარიხუანას ლეგალიზებაზე საუბარი, რაღაცნაირად საზოგადოების ერთობამ რა შედეგამდე მიგვიყვანა. ის რომ ვახსენეთ და კიდევ ერთხელ მწუხარებას გამოვთქვამთ ჩვენ და ვუსამძიმრებთ მის ოჯახს, გულისხმობ საზოგადოებრივი მაუწყებლის ოპერატორს სანდრო ბერაძე, რომელიც იპოვეს გარდაცვლილი, გავიკეთ ეს, გახმაურდა, მაგრამ რამდენი ასეთი ფაქტი ხდება, რომელსაც უბრალოდ ჩვენ ვერ ვიგებთ, ხო? ის უბრალოდ თქვა საზოგადოებრივად აქტიური პიროვნება იყო და ჩანდა და გავიკეთ, გახმაურდა ეს. ანუ რეალურად ასეთმა ფაქტებმა ის რომ დაგროვდება ეს საზოგადოებაში და შეიძლება ამან იფეთქოს ერთხელაც და ყველა ერთსულოვანი გავხდეთ აი ამ პრობლემის წინაშე, რომელიც აღრჩობს რეალურად ამ ქვეყანას და უამრავ ოჯახს და ადამიანს პირდაპირ ანადგურებს. რა შედეგი შეიძლება მოიტანოს? თუ იხსენებთ რომელიმე ქვეყნის მაგალითს, რომ აი საზოგადოების ერთობამ რაღაცნაირად უკან დაწია, შეცვალა არსებული ვითარება. კი, ესეთი მაინც გემბლინგთან მიმართებაში ხომ არ არის აუცილებელი. ზოგადად, ამიტომ ვახსენე იგივე მარიხუანა. ხო, ძალიან ბევრი მაგალითი არსებობს ამისა და მე ვფიქრობ, რომ დღეს საქართველოში ეს მომენტი დგას, როდესაც საზოგადოება ამ პრობლემის გარეშემო აუცილებლად გაერთიანდება, ეს ცალსახა არის. გარდა ამისა, იცით რა არის, აი იგივე სტატისტიკა რომ მოვიშველიოთ, რატო ყავს ყველა ადამიანს თითო ისეთი ადამიანი გარშემო ოჯახში ან სანაცნობოში ან სამეგობროში, რომელიც ამ ყველაფრით იტანჯება. აი სტატისტიკის მიხედვით თითო ადამიანი ლუდომანს გულისხმობს საკუთარი ფინანსური თუ სხვა პრობლემების მოგვარების საკითხში რთავს 17 ადამიანს საშუალოდ. ეს იმას ნიშნავს, რომ ჩვენ თუ ეს ძალიან ბევრი. ხო, საშუალოდ 17 ადამიანს აქვს ერთვება მისი პრობლემების მოგვარების საკითხში. საქართველოში არის 800,000 აკაუნთი შექმნილი ონლაინ სამორინეში. 800,000-დან მე არ ვამბობ, რომ 800-ვე არის ლუდომანი, მაგრამ ყველაზე პესიმისტური გათვლებით ალბათ 25% მაინც იქნება ლუდომანი. ყველაზე პესიმისტური. ეს არის 200,000 ადამიანი. 200,000 ადამიანი რო გადაამრავლოთ 17-ზე, მთელი საქართველო და იმაზე მეტი. ჩვენ საზღვრებს გარეთაც გავდივართ, ესე იგი. ცალსახად. შესაბამისად, ამიტომაც არის საქართველოში ყველა ადამიანის გარშემო არსებობს ერთი ადამიანი მაინც, რომელიც ამ ყველაფრით იტანჯება. შესაბამისად, ეს ფონი უკვე მზად არის იმისთვის, საზოგადოების დაკვეთა უკვე არის ის, რომ ამ მიმართულებით გარკვეული ცვლილებები შევიდეს. მაგრამ აქ ხომ მეორე რამეს ვეჯახებით, გუგა, ეს არის უდიდესი ბიზნესი, ხო, რომელსაც ყავს თავისი ლობისტები და ბრუნვა აჭარბებს ქვეყნის ბიუჯეტის ოდენობას. წარმოგიდგენიათ, აქ არის რამდენი 13 მილიარდზე ზევით არის. მაგრამ ზუსტად ამიტომ მიიღო მაგალითად პირველმა არხმა არაჩვეულებრივი გადაწყვეტილება, რომ მან თვითონ სოციალური ადამიანი არჩია ამ შემთხვევაში. სოციალური პასუხისგებლობაა ჩვეულებრივი. ზედმეტ შემოსავალ. და მე ვფიქრობ, რომ თქვათ, ის მოთხოვნები, რომელიც ჩვენ გვაქვს, სინამდვილეში ცვლილებები ნაკლებად არის. ეს არის არსებული კანონის აღსრულების მხარდაჭერა. იმიტომ რომ არსებობს კანონი, ის კანონი არ სრულდება, ფაქტია. არსებობს კანონში წერია, რომ
18 წლამდე მოზარდის თამაში არ შეიძლება, კვლევები მეტყველებს საპირისპიროზე. რეკლამაზე რას გვეტყვით? როგორია კანონი? რეკლამასთან დაკავშირებით კანონი არ არსებობს, მაგრამ რეკლამის შეზღუდვა კი არა და აკრძალვა აუცილებელი ამბავია, იმიტომ რომ ეს როგორ გესახებათ გჯერათ თქვენ რომ შეიძლება? მე მჯერა, იმიტომ რომ საზოგადოებრივ ტრანსპორტზეც კი რეკლამაა და როგორ უნდა მე მჯერა რომ თქვა რაღაცა პერიოდის მერე ეს აუცილებლად ეს საკითხი დადგება. მეც მჯერა ბატონ გუგა, მაგრამ მანამდე რამდენი ადამიანი შეეცდება. ისიც ხომ შეეცდება. მტკივნეულია, აი ხო რუსთან. ერთი დაკარგული ადამიანის სიცოცხლე. რა თქმა უნდა, ხა 16 გაცხადებული ფაქტი გვაქვს აგვისტოდან მოყოლებული დღემდე. 16 გაცხადებული ფაქტი. აგვისტოდან დღემდე რა რამდენის არ არის კიდე აღრიცხვის? სამ თვეში გვყავს 16 მოზარდი გარდაცვლილი. ნუ ამის იქით რაზე უნდა ვილაპარაკოთ. თან ყველა სასაკობრივი ასაკს თუ შევხედავთ 22-23 წლის ბავშვები იყვნენ ეს ახალგაზრდები. 22-23 წლის ასაკში რომ შენ თავს იკლავ და სუიციდით ასრულებ სიცოცხლეს, ეს რას ნიშნავს? ლუდომანია არის დაავადება, რომელიც 2 დღეში და 3 დღეში არ გკლავს. ამას სჭირდება სტაჟი და ამას სჭირდება წლები. ანუ როგორ ადრე დაიწყო იმას რომ 22 წლის ასაკში რომელმაც სუიციდით დაასრულა სიცოცხლე გემბლინგთან შეხებაშია ალბათ 12-13 წლიდან. და ბატონ გულ, სანამ ჩვენ საუბარს დავასრულებთ და ძალიან ცოტა დრო დაგვრჩა, აუცილებლად უნდა გკითხოთ ისევ პრევენციაზე. ჩვენ მაგალითად მშობლები ვართ და არ ვიცით როგორ დავიცავთ ჩვენი შვილები აი ასეთი მომავლისგან. ჩემი შვილიც თამაშობს სხვადასხვა თამაშებს ზოგჯერ კომპიუტერში, როდესაც სათამაშოები მობეზრდება და რეკლამას რა თქმა უნდა რომ უგდებს, მაგრამ ის ჯერ ისეთი პატარა რომ ამ რეკლამას 5 წლის არის და შესაბამისად ვერ ხვდება, მაგრამ გაიზრდება და აუცილებლად ნახავს. ნუ რეკლამას რომ თავი დავანებოთ, აი როდის ხდება უკვე საშიში არ არის ეს შესამჩნევი მშობლისთვის? იცით რა არის? აი უკვე მაშინ კი არა, როცა უკვე სხვა ადამიანია. საბოლოო ჯამში. თავიდან პირველ ნაბიჯებში. საბოლოო ჯამში როგორ არ არის შესამჩნევი, უბრალოდ ჩვენი ცხოვრების წესიდან გამომდინარე, რაღაცა ამ შვილებს დიდ ყურადღებას ვეღარ ვაქცევთ. ეს პრობლემას დგას საზოგადოებაში. კომუნიკაციის პრობლემა არის მშობლსა და შვილს შორის. მშობლები როგორც წესი ქუჩაში არიან გავარდნილები, სამსახურებში სახლში არიან გუგა, ყველა ტელეფონში. ყველა ტელეფონში. დედა, მამა, შვილი ყველა ჩართულია და შეიძლება მიწეროს აგერ მეორე ოთახში დედა წყალი შემომიტანე. შეიძლება. გამოდი და დაალია დედაც მიპასუხოს. რა? ეს თუ შევამჩნიეთ და თუ დავაკვირდებით აუცილებლად შევამჩნიებთ, შეგვიძლია რომ გამოვასწოროთ? რა თქმა უნდა, საწყის ეტაპზე აუცილებელია საუბარი ზოგადად და კომუნიკაცია რა. უნდა აიხსნას ეს ყველაფერი, ანუ ტაბუდადებული თემა არ უნდა იყოს. აუცილებლად უნდა მოხდეს კომუნიკაცია ამასთან დაკავშირებით შვილსა და მამას შორის, შვილსა და დედას შორის, რომ აუხსნან ეს ყველაფერი სადამდე მიიყვანს. და არის ეს საკმარისი მხოლოდ ახსნა? არ არის საკმარისი, მაგრამ ბევრ რამეს ნიშნავს. ბევრ რამეს ნიშნავს რა და იცი რა არის, სანამ თვითკვლევებამდე მივა შვილი, რა ვიცი, ყველა ჯვარი წერია, მაგრამ фактია რომ ხდება. ამას სჭირდება მინიმუმ 6-7 წელი ძალიან ახლო ურთიერთობა გემბლინგთან. თუ მშობელი თქვათ რაღაცა კომუნიკაციაში ხედავს რომ მსგავსი რაღაცა ხდება, ხო, მეტი ჩართულობა თუმცა მაინც ეს იმას არ ნიშნავს რომ ესე არ მოხდება. დიახ, და ასევე კონტროლი, აი მე როგორც მშობელი ვიტყვი მაგალითად, ვერაფრით ვერ ვამართლებ ჩემი მეგობრების პოზიციას, რომ გოლი გაიტანა და iPhone-ს ვუყიდი, კარგად დაამთავრე სასწავლო წელი და iPhone-ს გიყიდი, მე იქ რაღაც Facebook გვერდს გაუხსნის. ანუ ესეც მე მგონია, შეიძლება ახლა ვამბობ ისეთ რამეს, რასაც ბევრი შემეკამათოს, მაგრამ ამის კონტროლიც ხომ შეგიძლია, აი რა საჭიროა, ვთქვათ, რომ ახალისება გიორგი მოტივაცია ახალისე, მაგრამ არა იმით, რაც შეიძლება მე შენ თვითონ ვეღარ აკონტროლო. კარგი, შორს სავალთ, ამაზე ეთერს მიღმა ვიკამათოთ მე და შენ. გამოსავალზე მინდა გკითხოთ. გამოსავალი ცალსახად არის საკანონმდებლო ცვლილებებში, ამაზე გითხარით, რომ სამოქალაქო რეესტრის ჩართულობა არის აუცილებელი და თითოს იუზერის გადამოწმება ჯდება 1 თეთრი და შესაბამისად თითო ახალგაზრდას გადარჩენა ჩათვალეთ, რომ ჯდება 1 თეთრი. ასევე არის იდენტიფიკაციის სოფლიოში აპრობირებული მეთოდები, როდესაც შენ დგახარ და გიჭირავს ხელში შენივე პირადობის მოწმობა და შენ და პირადობის მოწმობაში მყოფი არსებული ადამიანი უნდა იყოს თანხმდრაში. ეს გამორიცხავს იმ ფაქტს, რომ ბებიების და ბაბუების ჩართულობის გარეშე
პირადობით ვეღარ დარეგისტრირდება მოზარდი. გასაგებია. ძალიან საინტერესო სიუჟეტი უნდა შევთავაზოთ ხვალ შორის ახლა სულ ცოტა ხანში ბიომეტრიულ პასპორტთან დაკავშირებით ჩვენს ტელემაყურებელს. მანამდე მოდი შევახსენოთ რა თემაზე ვსაუბრობდით. ლუდომანიის პრევენციის ცენტრის ხელმძღვანელი გუგა ბესელი იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი, ჩვენ ლუდომანიაზე არსებულ პრობლემაზე და მოგვარების გზებზე ვსაუბრობდით. რაც შეეხება პასპორტს. იმ შემთხვევაში რუსუდან თუ ბიომეტრიული პასპორტი დაკარგეთ ან მოგპარეს და ახალი უნდა აიღოთ, მაშინ ეს სიუჟეტი სწორედ თქვენთვის არის განკუთვნილი და საინტერესო, რადგან 1 ნოემბრიდან პროცედურებს კიდევ ერთი სიახლე დაემატება. ვნახოთ ელენე ვადაჩკორიას მიერ მომზადებული სიუჟეტი და გავიგოთ უფრო მეტი ამ სიახლის შესახებ. ბიომეტრიული პასპორტის დაკარგვის ან მოპარვის შემთხვევაში მხოლოდ იუსტიციის სახლში დაწერილი განცხადება საკმარისი აღარ იქნება, რადგან საჭირო პროცედურებს კიდევ ერთი რეგულაცია ემატება. 1 ნოემბრიდან ახალი პასპორტის აღებისთვის მოქალაქეებმა პოლიციას უნდა მიმართონ და მხოლოდ მას შემდეგ შეძლებენ რეესტრის მომსახურებით სარგებლობას. მიმდინარე წლის 1 ნოემბრიდან მნიშვნელოვანი ცვლილება შედის ძალაში, რომელიც ითვალისწინებს დაკარგული და მოპარული პასპორტების ახლებურად რეგულაციას. კერძოდ, თუ მოქალაქე, საქართველოს მოქალაქე იქნება ის უცხოეთში თუ საქართველოს ტერიტორიის ფარგლებში, დაკარგავს ან მას მოპარავენ პასპორტს, მან ამის თაობაზე უნდა მიმართოს ჯერ შესაბამის სამართალდამცავ ორგანოს ან სხვა კომპეტენტურ ორგანოს და განაცხადოს ამ პასპორტის დაკარგვის თაობაზე ან მოპარვის თაობაზე, შემდგომ მიიღოს ამ სამართალდამცავი ან სხვა კომპეტენტური ორგანოსგან თავისი განცხადების დამადასტურებელი ცნობა, საბუთი და უკვე შემდგომ მესამე მნიშვნელოვანი ნაბიჯი ამ საბუთთან ერთად სხვა დოკუმენტაციასთან ერთად წარმოადგენს უკვე ახალი პასპორტის მისაღებად ეს ყველაფერი თუ საქართველოს ტერიტორიის ფარგლებში ხდება, მაშინ სერვისების განვითარების სააგენტოში და სხვა ტერიტორიულ ორგანოებში, თუ ამ შემთხვევაში ადგილი აქვს საქართველოს ტერიტორიის ფარგლებს მიღმა უცხოეთში, მაშინ საქართველოს საკონსულოებში. ცვლილებების მთავარი მიზანი, როგორც ცნობილია, ქვეყნისთვის ვიზა ლიბერალიზაციის შენარჩუნებაა. აღსანიშნავია, რომ სიახლე შეეხება როგორც საქართველოში, ასევე მის ფარგლებს გარეთ მცხოვრებ მოქალაქეებსაც. უცხოეთში მყოფი პირები ახალი პასპორტის აღების შესახებ ჯერ განაცხადებენ შესაბამის ორგანოში და შემდეგ მიღებული ცნობით მივლენ საკონსულოში. მიზანი არის ვიზა ლიბერალიზაციის შენარჩუნება და ამ კუთხით ყველაფრის სწორად გათვლა და წარმოება და ამავდროულად პერსონალური მონაცემების მაქსიმალურად დაცვა და პრევენცია დაკარგული და მოპარული პასპორტების. განაპირობა ეს რამდენიმე ფაქტმა, როდესაც ჩვენი მოქალაქეები სამწუხაროდ აცხადებდნენ უცხოეთში ისინი თითქოს და დაკარგეს მათ პასპორტები, მაგრამ სინამდვილეში არ ჰქონდათ დაკარგული პასპორტი და აღმოჩნდა, რომ ერთი მოქალაქე ვთქვათ, თან ჰქონდა მას 2 პასპორტი, რაც არის მიუღებელი და დაუშვებელი, იმიტომ რომ ეს არის მნიშვნელოვანი, რომ ჩვენ მსგავსი ქმედების პრევენცია მოვახდინოთ ყველანაირად და შესაბამისად მიმოქმედოთ უკვე საომრად. აღსანიშნავია, რომ მოქალაქეებისთვის ბიომეტრიული პასპორტის აღების წესები, ვადა და თანხისოდენობა არ იცვლება. ახალი რეგულაცია ამოქმედდება მხოლოდ მოქმედი პასპორტის დაკარგვის ან მოპარვის შემთხვევაში. ჩვენ იმისთვის, რომ მაქსიმალურად დავხვდეთ ამ ცვლილებას როგორც სახელმწიფო და ამავდროულად ჩვენი მოქალაქეები, შესაბამისად უკვე სათანადო ინსტრუქციები, ცნობიერების ამაღლების მიზნით და მზაობის, სისტემის მზაობის კუთხით ქონდა კომუნიკაცია ჩვენ საელჩოებთან, ჩვენ საკონსულოებთან უცხოეთში და როგორც ტერიტორიით ჩვენი ქვეყნის ფარგლებში, ასევე ქვეყნის ფარგლებს მიღმაც, საზღვარგარეთაც ჩვენი სისტემა მზად დახვდება ამ ცვლილებას და შესაბამისად უკვე ჩვენი მოქალაქეებსაც მაქსიმალურად დავეხმარებით. აღსანიშნავია ისიც, რომ 1 ნოემბრამდე შევსებული განცხადება ახალ რეგულაციებს არ დაექვემდებარება. პირდაპირ ეთერში გადაცემის შემდგომ სტუმრებთან ერთად ვიდრე მათ წარმოგიდგენდით, შეგახსენებთ, რომ ჩატარდა საერთაშორისო კონფერენცია ეთნოკულტურული მრავალფეროვნება და ინტერკულტურული კომუნიკაცია საქართველოში. თემაზე ვრცლად ისაუბრებენ ეროვნული ბიბლიოთეკის დირექტორის მოადგილე მირიან ხოსიტაშვილი და ივან ჯავახიშვილის სახელობის თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის პროფესორი ქალბატონი ქეთევან ხუციშვილი. დილამშვიდობისა. დილამშვიდობისა. მადლობა რომ გვესტუმრეთ. როგორ განხორციელდა საინტერესოა ვისი მხარდაჭერით ეს პროექტი, ამით რომ დავიწყოთ საუბარი და რამდენად მნიშვნელოვან პროექტზე საუბარი. გისმენთ? დიახ, ძალიან დიდი მადლობა, რომ მოგვეცეთ საშუალება ვისაუბროთ ამ მართლაც მნიშვნელოვანი ღონისძიების შესახებ. პირველ ყოვლისა, დიდი მადლობა რუსთაველის ეროვნულ სამეცნიერო ფონდს, რომლის მხარდაჭერითაც შესაძლებელი გახდა პროექტის განხორციელება. ორგანიზატორები კი ვიყავით ივანე ჯავახიშვილის სახელობის თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ჰუმანიტარულ მეცნიერებათა ფაკულტეტი, კერძოდ ეთნოლოგიის სასწავლო სამეცნიერო ინსტიტუტი და საქართველოს პარლამენტის ეროვნული ბიბლიოთეკა. მიზანი საინტერესოა, ხო? ნუ ბუნებრივია, ვისთვის იყო თქვათ ეს რა რითი დაინტერესებული ადამიანების თუ თქვათ.
ადამიანებისთვის. ძალიან ბევრი თვითმკვლელობები და საერთაშორისო სამეცნიერო კონფერენცია და ძირითადი მიზანი იყო შეგვექმნა გარკვეული სივრცე, შეიძლება ითქვას ფორუმი იმ ადამიანებისთვის, ვინც საქართველოს ისტორიით, ეთნოლოგიით, თანამედროვეობით არიან დაინტერესებული. იქნებიან ეს ქართველი მკვლევარები თუ უცხოელი მკვლევარები და კერძოდ აი მულტიეთნიკური ვითარების, ინტერეთნიკური ურთიერთობების და საერთოდ თანამედროვე ყოფის თაობაზე. აი ეს იყო ძირითადი მიზანი. დარწმუნებული ვარ, საინტერესო იქნება. ნამდვილად. სხვადასხვა საინტერესოა ბატონო მირიან, ჩვენ ყავდა უცხოელი სტუმრებიც, როგორ იყო მათი მოხსენებები და ზოგადად მათი თვალით დაანახული საქართველო? კონფერენცია როგორც ძალიან საინტერესო იყო, მისი მნიშვნელობაც განუზომელია და საჭირო ჩვენი ქვეყნისთვის, ასე რომ განვაზოგადოთ. რაც შეეხება უცხოელ სტუმრებს, ამით იყო გამორჩეული, რომ ძალიან ბევრი პროფესიონალი ანთროპოლოგი ყავდა სტუმრები. რომელი უნივერსიტეტებიდან მირიან? არაერთი იყო, არაერთი იყო, სხვადასხვა ქვეყნის უნივერსიტეტიდან, იყო მონრეალის უნივერსიტეტი, კანადიდან 2 პროფესორი, იყვნენ პოლონეთიდან სტუმრები, თურქეთიდან, ფინეთი და სომხეთიდან ჩართული მეცნიერები და მათ წარმოადგენს ძალიან საინტერესო მოხსენებები. როგორც საქართველოს შესახებ და ზოგიერთი მეცნიერი კიდევ იკვლევს საქართველოს და აქაურ რეალობას ეთნოკულტურული თვალსაზრისით. არამედ რამოდენიმე მოხსენება იყო იმ ტიპის, სადაც თქვათ გარკვეული ტიპის მაგალითები გვაჩვენეს, თქვათ როგორ უნდა შევძლოთ და ვიურთიერთოთ ეთნიკურ უმცირესობებთან, როგორ დავალაგოთ ურთიერთობები, სამომავლო პერსპექტივები. ამით არის, იყო ეს კონფერენცია საინტერესო, რომ მას გააჩნია მდგრადი განვითარება. ანუ გულისხმობს არა კონფერენცია კონფერენციისთვის და გარკვეული მოხსენებები, არამედ სამომავლო პერსპექტივები იქნა და ნაჩვენები და ასე ვთქვათ, გამოთქმული მოსაზრებები, როგორ შეიძლება გავაგრძელოთ შემდგომში ურთიერთობა ამ მიმართულებით. ანუ შეგვიძლია ვთქვათ თამამად, რომ წლევანდელ შეხვედრას საკმაოდ საინტერესოდ და ნაყოფიერად აფასებთ ამ მიმართულებით. საკმაოდ საინტერესო და მნიშვნელოვანი იყო, ეს იყო პირველი მცდელობა ესე ჩვენი ერთობლივი კონფერენციის თვალსაზრისით, როდესაც რამოდენიმე ორგანიზაციამ ქალბატონმა კეთევამ ახსენა, როგორც თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტი, ასევე პარლამენტის ეროვნული ბიბლიოთეკა და ცხადია რუსთაველის ეროვნული სამეცნიერო ფონდი და ჩვენი მიზანი არის, რომ ეს კონფერენცია მრავალწლიანი გავხადოთ და ყოველ წელს გაიმართოს და კიდევ უფრო გავაფართოვოთ მასშტაბები, იმიტომ რომ მსვლელობამ დაგვანახა, რომ ძალიან საინტერესო იყო და ძალიან ბევრი დაინტერესებული პიროვნება იყო წარმოდგენილი, როგორც მეცნიერი, ასევე სტუდენტები, რაც ყველაზე მთავარია. ეს დასწრება მინდოდა მეკითხა, ანუ რამდენად თავისუფალი იყო, ვის შეეძლო, რომ მოესმინა მაგალითად ეს კონფერენცია. დიახ. კონფერენცია გაიმართა, მსვლელობა იყო 2 დღიანი, ასე ვთქვათ, ну საბოლოო ჯამში 3 დღის განმავლობაში იყო, მაგრამ მოხსენებები იყო 2 დღის განმავლობაში. პირველი დღე იყო თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში, ხოლო მეორე დღეს მასპინძლობდით, ასე ვთქვათ, სამეცნიერო სექციურ მუშაობას ეროვნული ბიბლიოთეკა. ესწრებოდნენ ჩვეულებრივი დაინტერესებული პიროვნებები და ძალიან ბევრი სტუდენტი. და კონფერენციის დასრულების შემდეგ სტუდენტებმა გამოთქვეს მოსაზრება, რომ ძალიან ბევრი საინტერესო ამბავი გაიგეს და გარკვეულწილად მათ უკვე ინტერესი გაუჩნდათ სხვადასხვა მიმართულებით მუშაობისა და ეს არის ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ ამ ადამიანებს გავუღვევთ ინტერესი და სამომავლო საქმიანობის, ასე ვთქვათ, მიზანი, რა მიმართულებით გააგრძელებენ თქვათ ჩვენი სტუდენტები მუშაობას. აღსანიშნავია, რომ ეს ინტერკულტურული და ეთნოკულტურული კომუნიკაციის საკითხები არ არის მხოლოდ სამეცნიერო წრეებისთვის, ხო? ის სახელმწიფოს წინაშეც საკმაოდ სერიოზული გამოწვევა. აი ამ კუთხითაც იყო ალბათ ბუნებრივია შესაძლებლობა. აი მოგახსენებთ, ნამდვილად თვითონ ეს საკითხი იმიტომაც შევარჩიეთ ჩვენ საკონფერენციოდ, რომ ეს არის ის მტკივნეული პრობლემა, რაც საქართველოს წინაშე დგას. და მინდა გითხრათ, რომ ზოგადად მსოფლიოში არის პრობლემა ეს ინტერეთნიკური ურთიერთობების მოგვარება, მოწესრიგება. რა თქმა უნდა, დაინტერესებული საზოგადოება სამეცნიერო წრეების გარდა იყო შედარებით ფართე და სწორედ იმისთვის რომ ჩვენი სამეცნიერო კვლევების შედეგები პრაქტიკულად გამოყენებადი, გამოსაყენებელი გავხადოთ, ამიტომ დაგეგმილი არის ამ კონფერენციის მოხსენებათა შრომების კრებულის გამოცემა. და საერთოდ ამ საფუძველზე დისკუსიების გამართვაც, იმიტომ რომ ნამდვილად ესეთი პრაქტიკული ცოდნიდან გამომდინარე შესაძლებელია გარკვეული რეკომენდაციების გაკეთება სამეცნიერო თვალსაზრისით და მე უკვე რა თქმა უნდა შეიძლება ამისი ვთქვათ გარდაქმნა გარკვეულ
კონკრეტულ ტაქტიკებად და სტრატეგიებად, რაც ისევ და ისევ ჩვენი ქვეყნისთვის იქნება გამოსადეგი და მონგებიანი. ახლა ეს საერთაშორისო სახე რო ქონდა, ეს კიდევ იმიტომ იყო მნიშვნელოვანი, რომ არა მხოლოდ უცხოელების პერსპექტივა იქნა წარმოდგენილი და დავინახეთ ისინი როგორ ხედავენ, როგორ იკვლევენ, რას აქცევენ ყურადღებას, არამედ კი, მეორე მხრივ, ერთი მხრივ ეს არის თავისთავად ღირებული, მაგრამ მეორე მხრივ აი საერთო დისკუსიების საფუძველზე ჩვენს უცხოელ კოლეგებს ჩვენ პერსპექტივებსაც ვაცნობთ და გარკვეული ესეთი სინერგია წარმოიქმნება, რის საფუძველზეც ნამდვილად შეიძლება ღირებული რეკომენდაციების ჩამოყალიბება. და აი ამითი ერთი მხრივ ჩვენ ვამძლიერებთ და ვაფართოებთ ქართველთა მეგობრების წრეს საზღვარგარეთ. სწორედ იმათ წრეს, ვინც ჩვენივე პერსპექტივას წარადგენს საერთაშორისო ასპარეზზე, იქ სადაც ჩვენ რიგ შემთხვევებში შეიძლება ხელი არ მიგვიწვევდეს. ეს უმნიშვნელოვანესია. ნამდვილად ასე ვფიქრობთ ჩვენც და იმედი გვაქვს, რომ ეს ამით არ ამოიწურება და გვაქვს გეგმები, აი როგორც ბატონმა მირიანმა ბრძანა, რომ სამომავლოდ კიდევ უფრო გავაფართოვოთ, გავაძლიეროთ. შეიძლება თემატიკა გავაფართოვოთ, ან უფრო კონკრეტული გავხადოთ, მაგრამ ყოველ შემთხვევაში თავარია რომ მსგავსი შეხვედრები გაგრძელდეს. დიახ, ჩვენი მეცნიერების და საერთაშორისო მკვლევარების იქნება ძალიან ფართე. დიდი მადლობა ბატონო მირიან, როგორც ვიცით, კონფერენციის ბოლოს ორი ადამიანი დაჯილდოვდა, ორი მეცნიერი ქართულ კულტურას შეტანილი წვლილისთვის. მოგვიყევით ვინ არიან ეს მეცნიერები და კერძოდ რის გამო დაჯილდოვდნენ ისინი? კი ბატონო, მოგახსენებთ, ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი და საინტერესო, ასე ვთქვათ, აქცია. ორი მეცნიერი დაჯილდოვდა უნივერსიტეტისა და ეროვნული ბიბლიოთეკის მხრიდან. ერთ-ერთი მათგანი გახლავთ თურქეთში მოღვაწე ქალბატონი მეცნიერი ფაჰრიე ბაირამი, რომელიც იკვლევს ტაუკლარჯეთის ძეგლებს და აქ არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ ის ძალიან დიდი გულისყურით ეკიდება ქართულ კულტურულ მატერიალურ კულტურას, რომელიც ტაუკლარჯეთშია, ჩვენს უმნიშვნელოვანეს ძეგლებს და ხაზგასმით მხარს უჭერს მის ასე ვთქვათ ქართულ ნაწარმომავლობას ცხადია და ძალიან ბევრი საინტერესო მოხსენება და სხვათა შორის ამ კონფერენციაზეც ძალიან საინტერესო მოხსენება წარმოადგინა ქართულ ძეგლებთან დაკავშირებით, რომელიც ასე ვთქვათ გარკვეულწილად სამაგალითოა ჩვენთვის. და დიდი გულშემატკივარია ჩვენი ქვეყნისა და მეორე მეცნიერი გახლავთ კევინ თივითი კანადიდან კი ბატონო, რომელიც ასევე მრავალი წლის მანძილზე ქართულ კულტურას ენობრივ თავისებურებებს იკვლევს და სწორედ ამ ორ ადამიანს ჩვენი ქვეყნისთვის, ჩვენი ქვეყნის მეცნიერებაში და არა მარტო მეცნიერებაში, ჩვენი ქვეყნის მეგობრობისთვის და გულშემატკივრობისთვის გადაეცათ ეს ჯილდოები და მათ გამოთქვეს სურვილი, რომ ნებისმიერ დროს, როდესაც ჩვენს ქვეყანაში ამ ტიპის ღონისძიება, კონფერენციები ჩატარდება, ისინი მზად არიან, რომ ჩამოვიდნენ ქვეყანაში, დაესწრონ, მიიღონ მონაწილეობა და რაც ყველაზე მთავარია, ჩვენ დავინახეთ ამ ადამიანების მხრიდან გამოხატული დამოკიდებულება, რაც თვალნათელი მაგალითია, რომ ისინი ჩვენი ქვეყნის გარკვეულწილად ელჩებიც არიან საკუთარ ქვეყანაში. ბუნებრივია, ახლა ფიქრობდით, თქვათ, აი თითოეული მათგანი რომ დაბრუნდებოდა თავის ქვეყანაში, აი ამ ემოციებით, ამ გამოცდილებით, რაღაცა ინფორმაციული როგორ თქვა, ბაგაჟით, რა ვიცი, თუ სწორად ვამბობ. ხო, აი რა კიდევ რამდენ ადამიანს მოხიბლავდნენ ალბათ და დაინტერესებდნენ ჩვენი ქვეყნით. ნამდვილად ასეა, ასეთი ტიპის შეხვედრები. თან ახლა ეს ჩვენი კოლეგები, უცხოელი კოლეგები, დიდი ნაწილი მათგან პროფესორები არიან თავიანთ უნივერსიტეტებში და შესაბამისად წვდომა აქვთ ახალგაზრდებთან და რასაკვირველია ეს ინფორმაცია უფრო ფართო აუდიტორიაში ვრცელდება. კეთილი. დრამის დამატება ხომ არ გინდოდათ? არა, მე მინდოდა დიახ, გისმენთ. მე ვისარგებლობ ამ შემთხვევით და თქვენი ეთერით და წეღამდელ სიუჟეტს შევეხმიანები, მინდა გითხრათ პარლამენტის ეროვნული ბიბლიოთეკის გადაწყვეტილების შესახებ, რომელიც ჩვენ მივიღეთ. ეს გადაწყვეტილება გულისხმობს აზარტულ თამაშებთან დაკავშირებულ აქციას და უერთდება ეროვნული ბიბლიოთეკა იმ აქციას. მოგეხსენება, ჩვენთან მრავალი ღონისძიება იმართება სხვადასხვა ორგანიზაციების მხრიდან, სადაც თქვათ ბანერებზე საინფორმაციო მხარდამჭერები არიან სხვადასხვა აზარტული თამაშების კომპანიები და ორგანიზაციები. ჩვენ ნებისმიერ ორგანიზაციას ვისი მხარდამჭერიც იქნება და ღია რეკლამა იქნება, ეროვნული ბიბლიოთეკა ემიჯნება აზარტული თამაშების რეკლამას და ასე რომ კარგი რამე გავიგეთ ახლა თქვენ. ამის შემდეგ ეროვნულ ბიბლიოთეკაში ასეთი ტიპის ღონისძიებები, სადაც პოპულარიზაცია, ხელშეწყობა ხდება აზარტული თამაშებისა, აღარ გაიმართება. ძალიან მიხარია რომ ეს ტალღა დაიწყო და დიდი იმედი მაქვს, რომ უფრო ფართო მასებს მოიცავს და იქნებ რაღაც. მადლობა მირიან რომ
ჩვენი ეთერის საშუალებით გაახმოვანეთ ეს. ნამდვილად სასიხარულო რომ ასე ვამთავრებთ ჩვენ შეხვედრას. წარმატებებს გისურვებთ. შევახსენოთ ტელემაყურებლებს ეროვნული ბიბლიოთეკის დირექტორის მოადგილე ბატონი მირიან ხოსიტაშვილი და ივანე ჯავახიშვილის თბილისის სახელობის თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის პროფესორი ქალბატონი ქეთევან ხუციშვილი გახდნენ ჩვენი გადაცემის სტუმრები და ჩვენ მნიშვნელოვანი კონფერენციის შესახებ საუბრობდით, რომელიც საქართველოში ცოტა ხნის წინ ჩატარდა. და ოქტომბერი ძუძუს კიბოს შესახებ ცნობიერების თვედ არის მიჩნეული. ჩვენ გადაცემის დასაწყისშიც აუგნიშნეთ სწორედ ამ თემით და ამ თემაზე მოსაუბრე სტუმრებით დაგებრუნდებით მცირე ვიდეო რგოლის შემდეგ, რომელიც ახლა ერთსულოვნების ეთერში იქნება. ნახოთ. დავბრუნდით პირდაპირ ეთერში, როგორც დაგკვირდით, ძალიან საინტერესო თემით და სტუმრებით შემოგვიერთდნენ პაციენტთა ორგანიზაცია ევროპა დონა საქართველოს პრეზიდენტი ანა მაზანიშვილი და ჯანმრთელობის კვლევის კავშირის დირექტორი მაია ბუტაშვილი. დილომშვიდობის ახალბატონებო, დიდი მადლობა რომ ჩვენთან ერთად ხართ. მოგესალმებით. ჩვენ არაერთხელ დღეს გადაცემის მსვლელობისას აღვნიშნეთ, რომ ოქტომბერი არის ძუძუს კიბოს პრევენციის თვედ არის მიჩნეული და სხვადასხვა ქვეყნები ამ აქციას უერთდებიან ხოლმე, ანუ ვარდისფერი აქციებით, ასე ვთქვათ. როგორ შეუერთდა ამ თვეს საქართველო? მოგესალმებით. საქართველო 2006 წლიდან ჩვენი ორგანიზაცია ასე ვთქვათ აქტიურად მუშაობს საქართველოში და ყოველწლიურად უერთდებით სხვადასხვა აქტივობებით, უერთდებით ვარდისფერ ოქტომბერს. მთელ მსოფლიოში მართლა ძალიან მასშტაბური აქციებით ასე ვთქვათ ეხმიანებიან ამ თვეს და ჩვენ როგორც პაციენტთა ორგანიზაცია ვცდილობთ რომ ცნობიერება ავამაღლოთ და რაღაცნაირად ყურადღება გავამახვილოთ ამ მეტად გავრცელებულ დაავადებაზე და წლევანდელ წელს
ფაქტობრივად ქონდა ვარდისფერი მსვლელობა, რომელიც გაიმართა თავისუფლების მოედანზე და შემდეგ უკვე ეს მსვლელობა დაასრულა ძალიან ლამაზმა ფლეშმობმა, რომელიც ფაქტობრივად იყო პაციენტებისგან დაკომპლექტებული ჯგუფი. კეთილი. ქალბატონ მაია, პრინციპში იგივე კითხვას თქვენ შეგიძლიათ გასცეთ პასუხი, ანუ რამე დაამატოთ, მაგრამ სხვა შეკითხვასაც დავსვავ. აი ამაღლების კუთხით გარდა აი ამ აქციებისა, ვთქვათ, კიდევ რა კეთდება და მე მინდა აქცენტი გავაკეთოთ, გასაგებია დედაქალაქში რაც ხდება, მაგრამ რა ვითარება გვაქვს რეგიონებში, სოფლებში, არის თუ არა გარკვეული ტიპის პრობლემები გულისხმობ აი ცნობიერების სიმწირეს აი ამ თემასთან დაკავშირებით. მოგახსენებთ, რაც შეეხება ამთვის აქციებს დავამატებდა თან რეგიონებს მოხმაურები. ბათუმში ჩატარდა დაავადებათა კონტროლის ცენტრის და ჩვენი ორგანიზაციის ერთობლივი აქცია, ბუშტების აქცია, ასე ვთქვათ, ვარდისფერი ბუშტების, რომელშიც ჩაერთნენ ადგილობრივი არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლები და სტუდენტები და თბილისში დაავადებათა კონტროლის ცენტრის ტერიტორიაზე ჩაუტარდა სკრინინგი დაავადებათა კონტროლის ცენტრის თანამშრომლებს და ისინი დაჯილდოვდნენ ყვავილებით და იყო ბუშტების აქცია. ეს ყველაფერი იქითკენ არის მიმართული, რა თქმა უნდა, რომ მეტი ადამიანის ყურადღება მიიქციოს ამ პრობლემამ, რადგან მთავარი პრობლემა, რაც გვაქვს, ეს არის მოცვა, ძალიან დაბალი მოცვა. ხო რა. სახელმწიფო პროგრამა ვერ ხერხდება საინტერესოა, უკვე ამდენი ხანია არის საუბარი ამაზე, ხო? აი, ბევრი რამ კეთდება, ახლა მე პირადადაც გამიგია, ეთერში არაერთხელ გვისაუბრია და პრინციპში სულ ვცდილობთ, რომ არ გამოვტოვოთ ასეთი მნიშვნელოვანი თემები. აი რატომ უფასოა რაც ყველაზე მთავარია, ანუ ამას ფინანსური საფუძველი არ აქვს. ხო, აი რაში ხედავთ პრობლემას? აი მედია გვეხმარება, დიდი მადლობა დღევანდელი გამოხმაურებისთვის, პაციენტთა ორგანიზაციები ძალიან დიდ როლს თამაშობს. მე ჩვენ წავსაუბრობდით შემოსასვლელში, ჩვენ გვაქვს Facebook გვერდი, დაავადებათა კონტროლის ცენტრის და ჯანმრთელობის კვლევის კავშირის ერთობლივი Facebook გვერდი, ქვია კიბო სკრინინგი და ამ Facebook გვერდზე ვაკვირდებით ხოლმე, როცა ექიმების ვიდეოებია, ბევრად ნაკლები აქვს ნახვა ვიდრე პაციენტების ვიდეოებს, იმიტომ რომ ეს ძალიან გავლენას ახდენს და ძალიან აქტიურად არიან პაციენტები ჩართული. სახელმწიფო პროგრამა კარგა ხანია არსებობს ქვეყანაში უკვე წლებია, უფასოა, მაგრამ ვერაცდა 11%-ს შესაბამისი ასაკობრივი ჯგუფის მოცვა. დიახ, ასაკობრივი ჯგუფ შევახსენებ ჩვენს მაყურებელს, ეს არის 40-დან 70 წლამდე ასაკის ქალები, მათთვის არის უფასო და უნდა ჩატარდეს 3 წელიწადში ერთხელ. და სახელმწიფო 3 წელიწადში ერთხელ ატარებს ამას უფასოდ. მაგრამ როგორც თქვი, ეს ციფრი არის მართლაც ცუდი მიმართულებით ძალიან შთამბეჭდავი. თბილისში ცოტა უკეთესი მდგომარეობა, რეგიონებში განსაკუთრებით დაბალია და ამიტომ დაავადებათა კონტროლის ცენტრი ატარებს ამჟამად კამპანიას და შერჩეულია შიდა ქართლის რეგიონი და აჭარის რეგიონი მიზნობრივად, რომ იქ ამოიწიოს ცოტა მოცვის მაჩვენებელმა, ნელ-ნელა უკეთესობისკენ მიდის, მაგრამ მაინც ჩვენ არავინ არ ვართ მაყოფილი ამ მოცვის მაჩვენებლებით. რა უცნაური ამბავია. ვიდრე ქალბატონი დამატება ბოდიში რუსთან დავინახე. რომ 40 წლიდან 70 წლის ქალბატონებს აქვთ ძალიან კარგი შესაძლებლობა და აუცილებლად უნდა გამოიყენონ მათ ეს სკრინინგის, ასე ვთქვათ, უფასო სკრინინგი და რაც შეეხება ძალიან გაახალგაზრდავდა ეს დაავადება და მეთანხმებით ქალბატონ მაია და ფაქტობრივად გვაქვს 40 წლამდე ძალიან ბევრი პაციენტი არის და ამიტომ რაღაც ახალი ნაბიჯები არის საჭირო ამისთვის და რეალურად ორი, ასე ვთქვათ, ლექცია სემინარი მქონდა საქართველოს უნივერსიტეტის სტუდენტებთან სწორედ ამ პრევენციაზე და ზოგადად მოკლედ ყურადღება რომ მიაქციონ დასაწყისშივე ქალი, ან ესენი არიან მომავალი დედები, ქალები და აუცილებლად უნდა იყვნენ ყურადღებით თავისი ჯანმრთელობის მიმართ და ვფიქრობ, რომ ეს რაღაცა სამუშაო ალბათ უფრო ფართოდ უნდა გაიშალოს, იმიტომ რომ რაღაცნაირად ეს გამოვასწოროთ სიტუაცია, თუმცა ასევე მივმართეთ სახელმწიფოს იმ თხოვნით, რომ წელიწადში ერთხელ სავალდებულო, არ ვიცი ეს სტუდენტური დაზღვევის ფარგლებში იქნება თუ როგორ იქნება, რომ 40 წლამდე ადამიანებსაც ჰქონდეთ გამოკვლევის უფასოდ წელიწადში ერთხელ თუნდაც ეკოსკოპი, იმიტომ რომ მამოგრაფია, ასე ვთქვათ, არ არის ინფორმატიული 40 წლამდე ასაკის პოპულაციაში. თუმცა ქალბატონო, აი ზუსტად ასაკობრივ ზღვარზე მინდოდა რომ მეკითხა, იმდენად დაწეულია ასაკი, იმდენად
პატარა ასაკში ვხვდებით ჩვენს ამ პრობლემას, რომ არ უნდა დავალოდოთ ალბათ, როდის სახელმწიფო მიიღებს კანონს, რომ დაწიოს ზღვარი. არც ისეთ დიდ თანხებთან არ არის დაკავშირებული, რომ საკუთარი სიცოცხლის ფასად გვიღირდეს და ჩვენ არაერთხელ ამ ეთერით და ბევრი ჩვენი კოლეგა სხვადასხვა ეთერით მოუწოდებს ხოლმე საზოგადოებას, რომ დროულად მივიდნენ და აღმოაჩინონ, იმიტომ რომ პირველ ეტაპზე აღმოჩენილი სიმსივნე აბსოლუტურად ასწლივია. სტატისტიკაზე მინდა გკითხოთ, მე როგორც ვიცი, პატარა ასაკში უფრო პროგრესირებადია ხოლმე, უფრო აგრესიულად მიმდინარეობს და აი სტატისტიკა შეგიძლიათ გითხრათ დაუშვათ რა პროცენტულობის ქალბატონებს აქვს მსგავსი დაავადება და აქვე მინდა გკითხოთ, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია გამოჯამრთელებული ქალბატონების სტატისტიკაც. იმიტომ რომ ეს ერთგვარი სტიმულია ადამიანისთვის, რომელიც ახლა ბრძოლის რეჟიმშია. ნამდვილად სწორი ფსიქოლოგიური მიდგომა, ერთ-ერთი უნიშნო, რა თქმა უნდა, სწორად ჩატარებულ მკურნალობასთან ერთად, ასე ვთქვათ, ერთობლიობაში ძალიან ეფექტური არის და ძალიან მაღალი გამოჯამრთელების მაჩვენებელი გვაქვს. რაც შეეხება დაბალ სტადიაზე ნანახ სიმსივნეებს, რა თქმა უნდა, იქაც ძალიან მაღალი გამოჯამრთელების მაჩვენებელი გვაქვს, თუმცა, როდესაც კარგად ტარდება მკურნალობა და სწორად ტარდება მკურნალობა, მესამე-მეოთხე სტადიაზეც მყავს გამოჯამრთელებული პაციენტები და ჩემს უამრავი ვიდეო არსებობს, სადაც ასე ვთქვათ, ჩვენი გოგოები, ორგანიზაციის გოგოები ყვებიან თავიანთ ისტორიებს და მოისმენთ სწორედ რომ საკმაოდ შორსწასული სტადიები, თუმცა ისიც დაძლევადია. ეს ფაქტურად მკურნალობა ადამიანისთვის, ნახევარი მკურნალობის ტოლფასია, როდესაც გამოჯამრთელებული ადამიანი. რა თქმა უნდა, ზუსტად ის რომ ანუ იმ ქალბატონების ისტორია შემდეგ სხვებისთვის უკვე მაგალითი არის და ისინიც ფიქრობენ რომ დაძლევენ ამ დაავადებას და გარწმუნდით, როდესაც გონებით იციან რომ დაძლევენ, გაცილებით ფსიქოლოგიურ ფაქტორს ყველაზე უდიდესი მნიშვნელობა. ნამდვილად დიდი მნიშვნელობა აქვს. კეთილი, ქალბატონებია, აი ქალბატონმა ანამ თქვა რომ ჩვენ რაღაცა ვთხოვეთ ხელისუფლების წარმომადგენლებს ანუ რაღაცა ორგანიზაციებს დაწიონ კი არა და უფასო იყოსო რა დამემართა. რამდენად მნიშვნელოვნად მიგაჩნიათ თქვენ იგივე მუნიციპალიტეტებთან ურთიერთობა აი ამ კუთხით რომ მათი აქტიურონ თქვა აი რაღაცა უფრო აიწიოს ამ ცნობადობამ საზოგადოებაში რაღაცა კამპანიაში დაგეხმარონ არ გიცდიათ იმიტომ გისვამთ ამ შეკითხვას რომ მე პირადად მაქვს გამოცდილება მცირე ხნით მაგრამ მაინც მიმუშავია მუნიციპალიტეტში და აი ასეთი ტიპის აქტივობებს ძალიან დიდი შედეგი აქვს. კი, გეთანხმებით მუნიციპალიტეტები ძალიან ხშირად იღებენ ხოლმე მონაწილეობას პრევენციულ ღონისძიებებში. თუმცა ამ მიმართულებით კიბოს სკრინინგზე სხვათა შორის მათი როლი ჯერ კიდევ არ არის ისე როგორც გვინდა და უნდა ჩაერთონ უფრო აქტიურად ამის ძალიან კარგი დრასელოდებიან რა საინტერესოა. მაგალითი მინდა მოვიყვანო ტუბერკულოზის, შიდსის და C-ჰეპატიტის სკრინინგის პროგრამებში ისინი ძალიან აქტიურად ჩაერთვენ მოგახსენებათ მთელი ქვეყნის მასშტაბით ძალიან აქტიური კამპანიები მიდის სკრინინგის და შედეგით შესაბამისია. დიახ და სწორედ მუნიციპალიტეტების აქტივობის ხარჯზეა განსაკუთრებით და გეთანხმებით რომ კიბოს სკრინინგშიც კიდევ უფრო აქტიურად უნდა ჩაერთონ აქ მათი როლი არც ისეთი მაღალია ჯერჯერობით ამ ეტაპზე. გეთანხმებით. და მე ერთი რაღაც მინდა აღვნიშნო და ალბათ თქვენც დამეთანხმებით რომ არსებობენ ადამიანები რომლებსაც ისეთი შიში აქვთ ონკოლოგიის ონკოფობიაც არსებობს როგორც ესეთი ტერმინი რომ აი დიაგნოზის გაგების დროს ისინი ფაქტურად ასრულებენ თავიანთ სიცოცხლეს. არა და მე მახსოვს ერთი არაჩვეულებრივი ექიმის ნათქვამი, როდესაც უთხარი რომ მე ძალიან მეშინია ეს ონკოლოგიური დაავადებების, მეთქი მითხრა რომ ჯერ ერთი არ გაქვს და დამშვიდიო და რომც გქონდეს ონკოლოგიური დაავადებით ადამიანი ცხოვრობს 10, 15, 20 და 25 წელი ხშირ შემთხვევაში გამოჯამრთელებულიო და ეხლა სრულიად ჯამრთელი შეიძლება გახვიდე და იქვე გარდაიცვალო, ასე რომ ამოიგდე თავიდან მსგავსი შიშებიო. რამდენად მნიშვნელოვანია იმ მსგავსი ტექსტებით მიმართოთ პოტენციურ პაციენტებს, ასე უხეშად ვიტყვი, იმიტომ რომ ძალიან გახშირდა ჩვენში. ზუსტად ხას გავუსვამ, ჩვენ გვაქვს ეგრეთ წოდებული ვარდისფერი სივრცე, ანუ ეს ონკოპაციენტების, ძუძუს პაციენტებისთვის არის ვარდისფერი სივრცე, რომელიც ეიბომა და ასე ვთქვათ, შეგვიწყო ხელი და დაგვიფინანსა და ეს ვარდისფერ სივრცეში ფუნქციონირებს ცხელი ხაზი. მოდი გავაჟღეროთ ეს. გავაჟღეროთ 0322 90 77 ანუ 77 33. ძალიან მარტივად დასამახსოვრებელი არის და
ანუ ზარი უფასოა და იქ ვარდისფერ სივრცეში ყოველთვის არიან ჩვენნაირი ქალბატონები მორიგეობენ, რომლებიც გასცემენ შეძლების დაგვარად ასე ვთქვათ კვალიფიციურ პასუხს და რაშიც ჩვენ ვერ პასუხობთ და რაცაც ვერ შევძლებთ, იქ უკვე ვეკითხებით უკვე ექიმს და ჩვენ გვაქვს ასე ვთქვათ ესეთი ცხელი ხაზი, რომელიც ხშირად პაციენტები ექიმთან ვერ სვამენ ისეთ კითხვებს, რომლებიც დაუშვათ აწუხებთ და რაღაცა მორიდების მომენტი აქვს, ხო? მოკლედ იმ სივრცეში დიახ, არის ოჯახი ფაქტობრივად, სადაც ყველა შეუძლია რომ მოვიდეს და მე ვიტყვი რომ ჩვენს ორგანიზაციაში მარტო თბილისიდან არა, ანუ რეგიონებიდან ძალიან ბევრი პაციენტია, ასე რომ ვცდილობთ რომ რაღაცნაირად აი ეს გავფართოვდეთ რომ ყველას კონდეს ხელმისაწვდომობა ამ მოკლედ ინფორმაციასთან და კიდევ ერთ აქტივობას ვიტყვი ოქტომბრის თვეში, 17 ოქტომბერს ქონდა ეგრეთ წოდებული მრგვალი მაგი და ჩვენი ორგანიზაცია ყოველთვის ცდილობს რომ არა მარტო ცნობიერების ამაღლება, არამედ ის მკურნალობა, რომ უკვე დიაგნოზ დასმულ პაციენტს ესაჭიროება რომ იცოცხლოს. მისთვის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი პრეპარატები დაფინანსდეს და სწორედ აი ეს მრგვალი მაგი და იყო, სადაც მონაწილეობას იღებდნენ მთავრობის სამთავრობო ორგანოები, არასამთავრობო ორგანიზაციები, ექიმები, პაციენტები და რაც მთავარია მედია საშუალებები, იმიტომ რომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი მედიას ყველგან მიუწვდება ხმა და ძალიან მნიშვნელოვანია თქვენი მხარდაჭერა. კეთილი, ჩვენ გიცხადებთ კიდევ ერთხელ და გიდასტურებთ სრულ მხარდაჭერას ასეთ საჭიროებო და მნიშვნელოვან საკითხში. მე ახლავე გეტყვით რომ ბევრი დრო არ დაგვრჩება, ვიფიქროთ ყველა, მე უკვე ჩავინიშნე თითო მესიჯი, რომელსაც გადაცემის დასრულებისას გავაგზავნით. მანამდე ქალბატონ მაია, თქვენ ხომ არ დაამატებდით რამეს, ან კიდევ ერთხელ შევახსენოთ აქტივობები და დავამშვიდობოთ ტელემაყურებელს. კიდევ ერთხელ და არ დამეზარება 1000 ჯერ ვთხოვ ჩვენს მოსახლეობას, რომ გამოიყენოს ეს შანსი, მარტივი, უმტკივნეულო, სრულიად ხანმოკლე პროცედურით შეუძლიათ გადაირჩინონ სიცოცხლე, ჩაიტარონ სკრინინგი. ყველა რეგიონში ხელმისაწვდომია, ანუ არ ჭირდება თბილისში ჩამოსვლა, ყველასთვის უფასოა, თანაც აუცილებლად რეგიონული კუთვნილება არ არის საჭირო. ჩაწერის და რეგისტრაციის მისამართით არ ხდება ნებისმიერ ადამიანს, ნებისმიერ სკრინინგ ცენტრში შეუძლია ჩაიტაროს და იცხოვროს მშვიდად და თუ თქვათ პრობლემა გამოვლინდა დროულად მიხედოს ამ პრობლემას. კეთილი. მესიჯი? მესიჯი ისევ და ისევ ჩაიტარეთ სკრინინგი. ადრეული დიაგნოზი. ადრეული. თქვენი მესიჯი? კი, რომ განაჩენი არ არის და ცხოვრება გრძელდება. ეს არის ალბათ უმთავრესი. რუსუდან შენი მესიჯი. მე მინდა რომ ყველანი ჯანმრთელად ვიყოთ. არ არის ქალბატონობა, ნუ დაელოდებით 40 წელს, ნუ დაელოდებით სახელმწიფოსგან დადგენილ კანონებს, არ არის ძვირი, ასე რომ თქვენ ჯანმრთელობა შეუფასებელია და ჯობია რომ მივაქციოთ ყველა მამას ყურადღებას. და მე დავამატებდი ერთ მესიჯს, გამოჯანმრთელების ერთ-ერთი მთავარი მიზეზი არის გამოჯანმრთელების სურვილი. ნამდვილად, როდესაც გადაწყვეტილება და გადავდგათ ეს ნაბიჯი და ჩავიტაროთ პრევენცია. დიდი მადლობა ქალბატონებს ასეთ საინტერესო საუბრისთვის, წარმატებებს გისურვებთ. და ჯანმრთელობას. ჯანმრთელობას უსურვებთ ჩვენს ტელემაყურებელსაც, შეგახსენებთ პაციენტთა ორგანიზაცია ევროპა დონა საქართველოს პრეზიდენტი ქალბატონი ანა მაზანიშვილი და ჯანმრთელობის კვლევის კავშირის დირექტორი ქალბატონი მაია ბუტაშვილი იყვნენ ჩვენ გადაცემის სტუმრები. ძალიან საინტერესო თემაზე ვსაუბრობდით. დამთავრდა 31 ოქტომბრის დილის განთიადი, დამთავრდა შემოდგომის ბოლო განთიადი, შემოდგომის კერდა ოქტომბრის და ჩვენ ხვალამდე გემშვიდობებით. მე გემშვიდობებით ნახვამდის ბედნიერად. მადლობა რომ იყავით ჩვენთან ერთად. კარგად.